დილა მშვიდობის 26 მარტია მოგესალმებით ყველას მე გიორგი ისაკაძე ვარ წარმოგიდგენთ საქმიან დილას ჩვენ ბიზნეს მედია საქართველოს წარმოვადგენთ ვართ TV Pirveli-ზე და სწორედ ჩვენი პარტნიორი არხის საშუალებით ვიწყებთ ჩვენ საქმიან მაუწყებლობას დაახლოებით 3 საათში უკვე გვანცალაღიძე შემოგიერთებათ ძალიან საინტერესო თემებით, შემდეგ უამრავი საინტერესო პოლიტიკური თემის გაშლაგელით თუ დებატები, შემდეგ იქნება საქმის კურსი, მოკლედ ჩვეული ძალიან საინტერესო და დინამიური არხი და სატელევიზიო პროგრამა. აი 26 მარტს და ორშაბათ დღეს ვისით თუ არა ჩემი უსაყვარლესი გურულებით და იქიდან წამოსული ამბებით თუ გავხსნით ვენაცვალე მაგათ სხვა ვინ გაგვაღიმებს ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ბესიკესებუ ამბობს რომ მუნიციპალიტეტში ნარკო დამოკიდებულების მქონე პირთათვის კატებისა და ძაღლების აკრძალვაზე აჟიოტაჟის ატეხვის შემდეგ მხოლოდ მაშინ შემდეგ გახდა ცნობილი საკრებულოს თავმჯდომარე მონჯის დაუდასტურა რომ დადგენილების მიღებას მაგნაც დაუჭირა მხარი კითხვაზე წაიკითხეს თუ არა დეპუტატებმა ეს დოკუმენტი მის მიღებამდე ანუ ვიდრე ნარკოდამოკიდებულებებს აუგზავნდნენ კატების და ძაღლების ყოლას საკრებულოს თავმჯდომარე ასე პასუხობს ახლა როგორ ფიქრობთ რომ წაგვეკითხა და ის მუხლი რომ გწოდნოდა კენს უყრედით და მხარს დაუჭერდითო რა ვაგეკადრებათ ბესიკი ბატონო მაგი ვინ გაკადრა ჩანსი არ არის რომ წაგეკითხათ ვინ მამაძაღლი მაგრამ ის თუ იცით რომ წაგეკითხათ ეგ უფრო გაგვეკვირდებოდა მოკლედ 11 და 100 ნაკლები საკრებულოს თავმჯდომარე ჩვენი უსაყვარლესი ჩხოროწყუსი მისი თქმით აი ამ ლაფსუს ახალი საკრებულოს ფორმირების დროს ძველი მუდმივმოქმედი კომისიების გაუქმებამ გამოიწვია ძველი მოწვევის საკრებულომ დაამთავრა მუშაობა მუდმივმოქმედი კომისიები ფაქტიურად დაიშალა და მოკლედ ახალმოქმედი საკრებულო დამტკიცდა მაგრამ კომისიები არ იყო დაკომპლექტებული და მოკლედ რაღაც ლაფსუსი გაიპარა რომელიც გამოსწორდება და ეს რაღაც რაც არის მე მგონი უკვე მოგეყევით. მოკლედ ეს ძველი რომ არა, არ ვიცი რა იარსებებდა და რა აგვეშველებოდა და რით გამოყვებავდა თაობებს სააკაშვილისთვის შევარდნაძე, ოცნებისთვის სააკაშვილი, ახალი საკრებულოსთვის წინამოქმედი, პირსისხლიანი 9 წელიწადიდან მოყოლებული ვიდრე გასაოცარ დემოკრატიამდე საციყვეთში მყოფი თაობები, რომლებიც მონატრებულნი არიან რომ მათი პროგრესი არ დადარდეს. მაგალითად, სავალუტო ფონდის მიერ უპრაგონოდ გადახედულ სტატისტიკას და არც 10 ან 15 წლის წინანდელ შედეგებზე გქონდეს სწორება, რომ ეს ყველაფერი საერთო მესიჯ ბოქსიდან მხოლოდ ერთი ფრაზისთვის. რეკორდული FDI 2017 წელს იყოს გამოყენებული. და ჯამში ვერც იქნა გამოყენებული ჯეროვნად, როგორც ყოველთვის. სხვათა შორის, ამ მესიჯ ბოქსის შემქმნელებს ჩვენ გადასახადის გადამხდელები 50 მილიონ ლარს ვუხდით ხელფასის და სხვა ხარჯებისთვის ყოველწლიურად. აი რა შედეგი გვაქვს პარლამენტის ვიცე-სპიკერს რომ დავესესხოთ უზარმაზარი მათი გარჯიდან ალბათ ხედავთ და წმუნდებით ყოველდღიურად ხო და ჩვენ კი ნამდვილად არ მოგაკლებთ ასეთ ამბებს რომ დილიდან გაგაღიმოთ ხასიათზეც დაგაყენოთ და რაც თავარია კარგ ხასიათთან ერთად გაღიმებული არ დაგტოვოთ აი ღიმილიანები და მოტივირებული კი ნამდვილად მინდა იყოთ მთელი დღის და კვირის მანძილზე. საქმიანი განწყობის შენარჩუნებისთვის ვიზრუნებ და აგერ კიდევ ამბები ჩემო ბატონო ოზურგეთიდან, სადაც ივნისში სამკერვალო ფაბრიკა გაიხსნება, სადაც საერთაშორისო ბრენდის ჯინსებით შეიკერება, კომპანია ოზურგეთი დენი მის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელზეა საუბარი მინდია გურგენიძეზე მან გაგვიმართა BMG-ს რომ ფაბრიკაში 13 საერთაშორისო ბრენდის მათ შორის Zara, Mango, Bershka, New Yorker-ი, Massimo Dutti's ჯინსები ჯინსის შარვლები შეიკერება და ევროპაში დამკვეთების ქსელურ მაღაზიებში გაიყიდება მისივე ინფორმაციით ამჟამად მიმდინარეობს პირველი ეტაპის სამუშაოების დასრულება, მოკლედ დასრულებულია ძველი შენობის რეკონსტრუქცია, თანადგარები შეძენილია თურქეთში და მიმდინარეობს ახლა მათი ტესტირება პარალელურ რეჟიმში. ჩამოსულნი ყოფილან უკვე ადგილზე თურქი ინჟინრები, რომლებსაც შესაბამისი კომუნიკაციები უკვე საწარმოში გაყავთ. ისე მართლა კიდევ ერთი ამბავი მინდა
აქვე შეგახსენოთ, ეს ამბავიც ბევრს გამოადგება და 2 აპრილამდე კიდევ ბევრჯერ შეგახსენებთ. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით 2 აპრილს 2017 წლის საანგარიშო პერიოდის საუბარია ფიზიკური პირის საშემოსავლო გადასახადის წლიური деკლარაციის წარდგენის ვადა იწურება. საშემოსავლო გადასახადის წლიური деკლარაციას წარადგენს ინდივიდუალური მეწარმე, მეწარმე ფიზიკური პირი, აი მაგალითად სამეცნიერო, სამედიცინო, საადვოკატო ან სანოტარო, სააუდიტო მომსახურების განმახორციელებელი პირიც. და ფიზიკური პირები. ქონების გამქირავებელი, დიპლომატიური სტატუსის მქონე საერთაშორისო ორგანიზაციაში დასაქმებული პირი. რომელთა შემოსავალიც გადახდის წყაროსთან არ დაიბეგრა. ამავე ვადაში 2017 წლის საანგარიშო პერიოდზე მოგების გადასახადის деკლარაციას წარადგენენ საწარმოები და ორგანიზაციები, მათ შორის კომერციული ბანკის, საკრედიტო კავშირები, სადაზღვევოები, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ლომბარდი და ეკონომიკური საქმიანობის განმახორციელებელი ორგანიზაციები. ასევე 2 აპრილს იწურება საწარმოების და სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ ქონების გადასახადის деკლარაციის წარდგენის ვადა. ზემოაღნიშნული პირები კი საშემოსავლო მოგების ქონების გადამიწისა გადასახადს იხდიან არაუგვიანეს მიმდინარე წლის 2 აპრილსა. ყურადღებით იყავით, არც ჩვენ მოგადუნებთ და ცხადია შეგახსენებთ ყოველთვის და მარად გადასახადების გადახდის თემას. შინაგანი ხმა, ოღონდ ეს არ არის საეთერო ხმა, შინაგანი ხმა კიდე სხვა რამ არის, მკარნახობს, რომ ანა ლაპიაშვილია უკვე ჩვენთან ერთად და ისიც ანადი ომშვიდობის გიორგი, მე საუბრობ. ასწავლეთ და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებლებსაც ანალოგიურად საქმიან წარმატებულ და ბედნიერ დღეებს უსურვებ. თუმცა რადგან გარდაუვალ გადასახადებამდე მივედით, ასევე მოახლოებული კიდევ ერთი ამბავი შევახსენოთ ჩვენს მაყურებლებს. უკვე ძალაშია შესული საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი, რომლის თანახმადაც სამშენებლო უსაფრთხოების წესების დარღვევაზე, უნებართვო მშენებლობაზე და პროექტის დარღვევით სამშენებლო სამუშაოების წარმოებაზე ჯარიმები 10ჯერ არის გაზრდილი. ეს განსაკუთრებით მათ დაინტერესებდა, მათთვის იქნება ყურადღება მისაქცევი, ვინც ამ სფეროში საქმიანობს. კონკრეტულად დამრღვევი კომპანია 3000 ლარის ნაცვლად 30000 ლარი დაჯარიმდება. ჯერ კიდევ გასულ კვირას ვსაუბრობდით ყველა იმ ცვლილებასთან დაკავშირებით, მათ შორის ლიკა ქარდავას რუბრიკაში, რომელიც სწორედ სამშენებლო კოდექსში შესულ ცვლილებებს უკავშირდება და დეველოპერებს შესაბამისად მოუწევთ, რომ ამ სიახლეებთან დაკავშირებით ყველა დეტალი გაითვალისწინონ და სრულად მოერგონ იმ წესებს, რომელიც ახლად არის დამტკიცებული. ანა, მოდი მე საწარმოო ხაზს გავაგრძელებ, თან ვიცი, რომ შენ წინ ძალიან ბევრი საინტერესო კოლაჟი და ინფორმაცია გაქვს გადასაცემი ჩვენი მაყურებლისთვის. ქართული ზეთის სხილის ზეთი, თუ იცოდით, რომ ჰოლანდიასა და დუბაიში ექსპორტისთვის ემზადება. ასეა. კომპანიის ხელმძღვანელი გიორგი სვანიძე BMG-სთან საუბარში ადასტურებს, რომ მოლაპარაკება მიმდინარეობს კიდევ რამდენიმე ქვეყანასთან, კონკრეტულად საუბარია ლიტვაზე, რუსეთზე, ქუვეითზე, ჰოლანდიასა და დუბაისთან შესაბამისი საქმიანი ურთიერთობის ჩამოყალიბებაზე, სადაც გადაწყვეტილება პრაქტიკულად მიღებულია და ქართული პროდუქტის ექსპორტი ამ ქვეყნებში სავარაუდოდ 2018 წლის ნოემბრიდან დაიწყება, მას შემდეგ რაც კომპანია მორიგ მოსავალს მიიღებს. ეს ჩვენ ზეთისხილს შემობატონო, რაც შეეხება აი უფრო ადრე ამავე ასე ვთქვათ თვეშივე ჩინეთში იმართება სიჩუანის პროვინციის ქალაქ ჩენგდუში ღვინისა და საკვების საერთაშორისო გამოფენა. ეს არის რიგით 98 თვაროსდები China Food and Drinks Fair-ის ფარგლებში ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით, მოკლედ წელს გამოფენაში ქართული ღვინის მწარმოებელი 32 კომპანია იღებდა მონაწილეობას. ანა, მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ შანსს არ გაუშვებდი ხელიდან და მოიპოვებდი ინფორმაციას ამის ყველა კომპანიაზე, რომელიც მონაწილეობას იღებდა ამ გამოფენაში. რა თქმა უნდა, გიორგი, მით უმეტეს, რომ არც ისე რთული საქმე იყო და არც ჩამონათვალს დაგზარდებით, მით უმეტეს, როცა საქმე საერთაშორისო ბაზრებზე ქართული წარმოების პრეზენტაციას და გრძელვადიან ექსპორტს ეხება. წელს გამოფენაში მონაწილეობას ქართული ღვინის მწარმოებლებიდან იღებდნენ თელავის ღვინის მარანი, იუანი, კახური, ვიტევერა, ვინაგორა, კახური ღვინის მარანი, ასკანელი ძმები, ბიჯი ვაინსი,
ჩელთი, თბილღვინო, ფალავანი, კოტეხი, ვაინმენი, ქიმერიონი, შილდა, სათავადო, თელიანი ველი, ჯიმშერი, კორპორაცია ქართული ღვინო, ბოლერო და კომპანია, შატო მუხრანი, მეღვინეობა ხარება, ჯივისი, ბატონო, კატევე, მარნეული, ქართული ღვინის სახლი, მოსმიერი, შეპესე კორპორაცია ქინძმარაული, შუხმანის ღვინოები, ვაზიანი კომპანია და დუგლაძეების ღვინის კომპანია. ნუ ალბათ ესეც კახეთის დამსახურებაა, რომ ყველა ჩამოვთვალე და ყველა გავაცარი. უმეტეს და ვიცი, რომ კახეთთან დაკავშირებით არ უჩივით ეს ინფორმაციებს, გუშინ უჩვეულოდ აქტიური საქმიანი საღამო გამოდგა, ამაში კვლავ პრემიერ-მინისტრი არის დამნაშავე ახალგახსნილ ღვინის ქარხანასთან დაკავშირებით, რომელზეც მოგვიანებით მოგახსენებთ. მანამდე კი ღვინოს არც სხვა წარმოებები ჩამორჩებიან. მარი როჭიკაშვილმა ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოიპოვა თევზის წარმოებაზე და აგერ ბატონო იცით. მარი ჯერჯერობით არა, მაგრამ ინფორმაცია აგერ არის. თევზის წარმოება თუ სწორი მიმართულებით განვითარდა, იმპორტს კონკურენციას გაუწევს. აი ამის შესახებ BMG-სთან საუბარში კომპანია ნაზვრების ხელმძღვანელი კოტე თოფურია აცხადებს და იგი საუბრობს, რომ თევზის მოხმარება ჯამში 30,000 ტონას შეადგენს და აქედან ადგილობრივი მხოლოდ 10%-ია, ანუ 3,000 ტონა, დანარჩენი სრულად იმპორტია. თოფურია ამბობს, რომ პარადოქსული ვითარებაა დისტრიბუციის დროს, მოთხოვნა არის თევზზე, მაგრამ მხოლოდ ლოქოზე. რესტორნები ნაკლებად ითხოვენ სხვა სახეობებს. საქართველოში თევზის მომზადების კულტურა ნაკლებად არის. აი, თევზის მენიუებს თუ გადავხედავთ, არის მოხარშული, შემწვარი და ქინძმარში ჩადებული. აი ამით შემოიფარგლება ჩვენი თევზეულობა. აი ამას საუბრობს კომპანიის ხელმძღვანელი ბატონი თოფურია. აი ეს არის მოკლედ საქართველოს ზღვისა და თევზეულის ქვეყანა. მე მგონი ჯობს მოусმინოთ ამ დარგის პროფესიონალებს და პრაქტიკოსებს და შემდგომ გადავდგათ ნაბიჯები მისი განვითარებისთვის. თავად ნაზვერებზეც მინდა გითხრათ ორიოდე სიტყვა. ეს კომპანია ნაზვერები 4 ჰექტარზეა გაშენებული, სადაც დაახლოებით 25-30 ტონა სასაქონლე თევზი იწარმოება და როგორც მისი ხელმძღვანელი კოტე თოფურია ამბობს, რესტორნებიდან და საკვები ობიექტებიდან მოთხოვნა ძირითადად მაინც ლოქოზე, სარკისებრი კოპრზე და თეთრი ამურის სახეობის თევზეულზე მოდის. თევზსაც, ხორცსაც და ფხალსაც ერთიანად გემრიელს ნაკლებად სასიამოვნოდ მისათქმევს. კიდევ ბევრჯერ შეგახსენებთ დილის ეთერში, არ ვეშვებით სურსათის ეროვნული სააგენტოს რამდენიმე დღის წინანდელ დასკვნებს, რომელიც უხვად დაარიგეს საინფორმაციო სააგენტოებში. რამდენად ჰქონდათ მათ ამის უფლება, რამდენად რეალურია შემოწმების ის ფაქტები, რაც სურსათის ეროვნულმა სააგენტომ დადო და იმ პრობლემებზე, რაც სარესტორნო სექტორში თუ მათ შემოწმებლების მეთოდიკაშია, ყველაფერს თათია ჩაფიცადემ აუარ ჩამოუარა, მოუყარა კიდეც თავი და აგერ სისხამდილით პირდაპირ ეთერში შემოგვიერთა. მე მას კიდევ ერთხელ მივესალმები, თათია დილამშვიდობის მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად და გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობის, გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, სურსათის ცხოველის საკვების უვნებლობის ვეტერინარიისა და მცენარეთა დაცვის კოდექსის 61 მუხლში ინფორმაციის კონფიდენციალურობაზეა საუბარი. მესამე პუნქტში ვკითხულობთ, რომ აკრძალულია განხორციელებული სახელმწიფო კონტროლის ან რისკის ანალიზის შედეგად მოპოვებული სამეწარმეო საქმიანობასთან დაკავშირებული ინფორმაციის გამჟღავნება უფლებამოსილი პირის მიერ ბიზნეს ოპერატორის ხელმძღვანელის ან წარმომადგენლობაზე უფლებამოსილი მოსილი წინასწარი წერილობითი თანხმობის გარეშე გარდა საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი შემთხვევებისა. ჩვენ დავინტერესდით თათია, ქონდა თუ არა სურსათის ეროვნული სააგენტოს მსგავსი თანხმობა, მათ შორის რესტორნების მხრიდან, იმიტომ რომ ეს იყო თემა, რომელმაც ძალიან ბევრი კითხვა და აჟიოტაჟი გამოიწვია. აღმოჩნდა, რომ ასეთი არათუ წერილობით, არამედ სიტყვიერი თანხმობაც კი არც ერთ შემთხვევაში უბრალოდ არ არსებობდა. უფრო მეტიც რესტორნებში ამბობენ, რომ მათ საერთოდ არ იცოდნენ, აპირებდა თუ არა შესაბამისი სამსახური დარღვევების შესახებ საზოგადოებაში ინფორმაციის გავრცელებას. მე მგონი სწორი ინფორმაციის ფლობელი ვარ, ხო? ნამდვილად, ანა, სურსათის სააგენტოში კი ამ ჩანაწერის გაუთვალისწინებლობას მომხმარებელთა ინტერესის დაცვით ხსნიან და აცხადებენ, რომ რესტორნებში არსებული კრიტიკული შეუსაბამობების აღმოჩენის დროს ეს ბიზნეს სუბიექტების თანხმობა არ სჭირდება და ეს არ ითვლება კომერციულ საიდუმლოებად, რომლის გამჟღავნების უფლებაც მათ არ აქვს. შეგვიძლია მოვისმინოთ მათი კომენტარი.
სურსათის ეროვნული სააგენტო რა თქმა უნდა იცავს საქართველოს კანონმდებლობით დადგენილ ამ ნორმებს და ამჟღავნებს მხოლოდ ისეთ ინფორმაციას, რომელიც არ არის კომერციული საიდუმლოება. და მეტიც, ყველა ინფორმაცია, რომელიც სურსათის ეროვნული სააგენტოს მხრიდან არის გავრცელებული, ემსახურება მომხმარებელთა ინტერესების დაცვას, მათ შორის მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვას. უმეტესი ასეთი ინფორმაცია არის კრიტიკულ შეუსაბამობასთან დაკავშირებული ინფორმაცია, ანუ ისეთ შეუსაბამობასთან დაკავშირებული ინფორმაცია, რომელიც პირდაპირ საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. ამავე კოდექსის 62-ვე მუხლის მესამე პუნქტში წერია, რომ ისეთი შეუსაბამობის არსებობა, რომლის დროსაც აღმოჩენილია ადამიანის ან ცხოველის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის მავნე სურსათი ცხოველის საკვები და რომლის სათანადო დონემდე შემცირება ან აღმოფხვრა შეუძლებელია კონკრეტული საწარმოო პროცესის შეჩერების გარეშე, გამოიწვევს ბიზნეს ოპერატორის დაჯარიმებას 1000 ლარის ოდენობით და საწარმოო პროცესის შეჩერებას. იყო თუ არა კონკრეტულ კვების ობიექტებში კრიტიკული შეუსაბამობა, რომლის აღმოფხვრა საწარმოო პროცესის შეჩერების გარეშე შეუძლებელი იყო, ამას როგორც გაირკვა მეტწილად ინსპექტორები ადგილზე თავადვე განსაზღვრავენ. მიუხედავად იმისა, რომ მოდი მე მოვიყვანე ახლა მაგალითად სტატია, რაზეც ჩვენ ყველამ პარასკევი საღამოდან მოყოლებული ვიშრომეთ. მაგალითად რესტორანმა კრუიზმა, მიუხედავად იმისა, რომ ხარვეზიანი გამწოვი, რაც მას დაუდგინეს, რამდენადაც მე მახსოვს, იმავე დღეს რამდენიმე საათში შეცვალა. ინსპექტორმა მაინც ჩათვალა, რომ პროცესის შეჩერების გარეშე პრობლემა ვერ მოგვარდებოდა და ამის შესახებ თან საზოგადოებისთვისაც ინფორმაცია აუცილებლად უნდა მიეწოდებინა, რადგან ეს იყო კრიტიკული და ადამიანებისთვის საფრთხის შემცველი. მოდით ნახოთ სინქრონი კიდევ ერთი. უფლებამოსილი პირი ჩათვლის, რომ ეს არის ისეთი შეუსაბამობა, რომელიც პირდაპირ საფრთხეს უქმნის ადამიანის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას და როდესაც საწარმოო პროცესის შეჩერების გარეშე ამ შეუსაბამობის აღმოფხვრა შეუძლებელი, ანუ უნდა გაჩერდეს იმ დროს კონკრეტული საწარმოო პროცესი, ასეთ შემთხვევაში ეს უფლებამოსილი პირი ამ შეუსაბამობას კრიტიკულად აფასებს, აჯარიმებს ბიზნეს ოპერატორს და უჩერებს კონკრეტულ საწარმოო პროცესს. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო საკითხი ეხება რამდენიმე რესტორნის დაჯარიმების ფაქტს ხვის ხორცზე ისეთი დოკუმენტაციის არ ქონის გამო, რომელსაც ვეტერინარული სამსახური თავადვე არ გასცემდა და რომელიც ამ დრომდე სურსათის სააგენტოს არც ერთი სხვა შემოწმების დროს არ მოუთხოვია. საუბარია ფორმა 2-ზე, რომელიც დაჯარიმებამდე მხოლოდ თელეთის და მარნეულის სასაკლაოზე გაიცემოდა. მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს რაზეა საუბარი, გეტყვით რომ აღნიშნული სასაკლაოები ძირითადად ექსპორტზე მუშაობენ და დღიურად რამდენიმე 1000 საექსპორტო ცხვარს კლავენ რესტორნებს კი, რომლებიც სეზონურად დღეში რამდენიმე კილოგრამი ბატკნის ხორცი სჭირდებათ, ბუნებრივია თელეთში არ მიდიან და მას თბილისის სხვადასხვა ბაზრობებზე ყიდულობდნენ, სადაც ვეტერინარული სამსახურის წარმომადგენლები იმ დოკუმენტაციას გასცემდნენ, რომელიც ხორცის ვარგისიანობას ადასტურებდა, თუმცა დაჯარიმებამდე ბატკნის ხორცზე ფორმა 2-ის გრაფას აღნიშნული სამსახურის წარმომადგენლები თავადვე არ ავსებდნენ. სწორედ ამან გამოიწვია ისეთი რესტორნების დაჯარიმება, როგორიცაა თაშრე, კერია, კახელები და თევზის სახლი. ამ თემაზე სურსათის სააგენტოში კომენტარი არ გააკეთეს, უბრალოდ თქვენს, რომ ბიზნეს სუბიექტებმა პრობლემა ვეტერინარულ სამსახურებთან უნდა მოაგვარონ. ნამდვილად თავად ვეტერინარული სამსახურის წარმომადგენლები კი სატელევიზიო კომენტარისაგან თავს იკავებენ, პირად საუბრებში კი აცხადებენ, რომ აქამდე მსგავსი მოთხოვნა არ არსებობდა და სიტუაცია მხოლოდ ბოლო კვირის განმავლობაში შეიცვალა. დაჯერიმებული რესტორნების ნაწილი სურსათის სააგენტოს ქმედებას მიზანმიმართულ დისკრედიტაციად აღიქვამს და აცხადებს, რომ ადგილი აქვს ბიზნეს ინტერესების გადანაწილებას. რესტორნების ნაწილი არ გამორიცხავს, რომ იმიჯისა და სახელის შელახვისთვის, რომელიც მათი შეფასებით სრულიად დაუმსახურებლად მიადგათ, საქმე სასამართლოში განაგრძო. სურსათის ეროვნული სააგენტოს ამ სანქცირება თუ რეიდებისას დაჯარიმებულთა შორის, სხვათა შორის ბევრი ისეთი რესტორანიც მოხდა, ბევრი ისეთი უამრავი რესტორანი მოხდა, პრაქტიკულად ბელიაშვილის ქუჩაზე შეიძლება ითქვას, რომ თითქმის ყველა ჩვენ შემთხვევითი შერჩევით მხოლოდ რამდენიმეს მივაკითხეთ, თან შეუიარაღებელი თვალით, წეღან კრუიზის მაგალითი მოგახსენეთ, ნიმ ლონგურაშვილმა კი ვერ მოისვენა და კამერით მიაკითხა ამ შაბათ-კვირას რამდენიმეს, რომელიც გასულ კვირაებში სახელმწიფო მაკონტროლებლების ყურადღების ცენტრში თუ მათი პიარ გზავნილების ადრესატები აღმოჩნდნენ. აქ ჩვენი მორაგბეების ასეთ მუსიკასაც მოისმენ და ასეთსაც.
არც არავის გაქცევია გულიდან რესტორანი ოქროს კათხა და მით უმეტეს არც რესტორანს მოუხურავს კარი მომხმარებლებისთვის. სურსათის ეროვნული სააგენტოს დასკვნის მიუხედავად, რესტორნები ოქროს კათხა და მუხამბაზე მაინც არ წყვეტენ მუშაობას. ამიტომაც საქმიანი დილა პირდაპირ რესტორნის სამზარეულოში შეიჭრა. ზუსტად ისე, როგორც სურსათის ეროვნული სააგენტო და როგორც ჩვენ, ისე ვერც მათ აღმოაჩინეს სერიოზული სახის დარღვევა. გარდა იმისა, რაც სოფო თავაძემ კამერის წინ გითხრა. მათი განცხადებით, ჩვენთან აღმოჩენილი იქნა სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის საშიში. და ეს ყველაფერი არის ის, რომ ერთ-ერთ თაროზე სამზარეულოში ეწყო შესაფუთი ყუთები. და ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ ჩვენ დავეჯარიმებინეთ და დავეხურეთ, ეს არის მათი თქმით კრიტიკული შეუსაბამობა. რა თქმა უნდა, ყუთი რაფაზე ჩვენ უკვე აღარ დაგხვდა. აღმოჩნდა, რომ ყუთის რაფაზე შემოდება სიცოცხლისთვის საშიშია. ასე წერია სურსათის ეროვნული სააგენტოს დასკვნაში. გარდა ამ ყუთისა, ოქროს კათხას ხორცის ვარგისიანობაზეც მოედავნენ. მათ კი მარტივად გადაჭრეს პრობლემა. სააგენტოს თანამშრომლებს ფორმა 2 აჩვენეს, რომელიც ხორცის ვარგისიანობას ადასტურებს. ამ ყველაფრის ფონზე მაინც უნდა შეეჩერებინა რესტორანის ფუნქციონირება, მაგრამ ნურას უკაცრავად. მათ რამდენიმე დღეში არც მეტი არც ნაკლები ქართველ მორაგბეებს რუმინეთთან თამაშის შემდეგ უმასპინძლეს. მორაგბემ კი მოგეხსენებათ, ჯანსაღად უნდა იკვებოს, თორემ ვერც რუსეთთან გამარჯვებას ვიზეიმებთ და ვერც რუმინეთთან. თუმცა აქ ამით ყველაფერი მაინც არ სრულდება. იმ საღამოსვე რესტორანს დავით სერგეენკო, ჯანდაცვის მინისტრიც კი სტუმრობდა. ფოტო ექსკლუზიურად საქმიან დილას გადმოგვეცა. სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ დაჯარიმებულ რესტორანში, რომელსაც წარმოება მხოლოდ იმიტომ უნდა შეეჩერებინა, რომ ყუთი რაფაზე იყო შემოდებული და ხორცსაც ვარგისიანობაზე საბუთი ჰქონდა, დღეს ჩვეულ რეჟიმში მაინც განაგრძობს მომხმარებლების დაკმაყოფილებას. და ეს არ არის ყველაფერი ამ თემაზე, მე წინაკვირაში დავდე პირობა, რომ ამ სექტორისათვის სარესტორნო რომელსაც რესტორნები ქვია, სარესტორნო ინდუსტრია, რომელიც დიდი ტურისტული ინდუსტრიის ნაწილია, ჩვენი ყურადღება არ მოაკლდება. მე მადლობელი ვარ, რომ რესტორნების დიდი ნაწილი კავშირზეა ჩვენთან და არ მალავენ ობიექტურ დამოკიდებულებას ამ შემოწმებების მიმართ. ჩვენ სურს ხარისხიანი და უსაფრთხო გარემო, შინ თუ გარეთ, ანუ რესტორნებში თუ სხვა ტიპის გარე სავაჭრო ობიექტებში, თუმცა ეს არ უნდა ხდებოდეს ბიზნესის სრულიად უაპელაციო დადანაშაულების ხარჯზე, რაც სერიოზულად აზარალებს ამ ობიექტების რეპუტაციას და ამ რეიდებს კი სერიოზული დასაბუთება სჭირდება და ვინძლო რამდენიმე ხმაურიან სასამართლო პროცესებსაც არ ავწდებით ამ თემებზე. კიდევ რა თემებით ვართ ორშაბათს დილით თქვენთვის მომზადებულები, მოდი ერთი ეფექტიანობის ფონზე ჩვენი ვიდეო ანონსიც ვნახოთ. 26 მარტს საქმიანად იწყებენ თამარ ზამთარაძე, სალომე კუკავა, სალომე საყვარელიძე, ხარბენ ნაიმაიერი, ნინო ჯიბლაძე, ია მაკაცარია, მარიამ ადამიანსტუმარი, შალვა ცხაკაია, ელენე ჩომახიძე მასპინძლობს ქეთი კვარცხავას. და რა თქმა უნდა, ემილ ავდალიანის ვიდეობლოგი ქართული ბიზნესის ისტორიებზე. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ორშაბათს დილით ნამდვილად არ შეიძლება უყურადღება დავტოვოთ ფაქტი, როგორც პარასკევს საღამოსკენ გაირკვა 2018 წლის ფისკალური წლის შეერთებული შტატების სახელმწიფო ბიუჯეტზეა საუბარი. საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის შესახებ ჩანაწერი უცვლელი დარჩა და საქართველოს საგარეო უწყების ცნობით ჩვენი ქვეყნის მხარდამჭერი ტექსტი სათაურით საქართველოს ტერიტორიების აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის ოკუპაცია რუსეთის აგრესიის ქვეთავის ქვეშ ექცევა. საგარეო უწყების ინფორმაციით ტექსტის თანახმად ხსენებული კანონით გამოყოფილი დაფინანსებით ვერ ისარგებლებს ვერც ერთი ქვეყნის ცენტრალური მთავრობა თუ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი დაადგენს და ასიგნებების კომიტეტს წარუდგენს ანგარიშს იმის თაობაზე, რომ აღნიშნულმა ქვეყანამ აღიარა რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის, ანუ სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, ან მათთან დაამყარა რაიმე ტიპის დიპლომატიური ურთიერთობები.
კანონი მოუწოდებს შტატების სახელმწიფო დეპარტამენტს დროულად გამოაქვეყნოს ამგვარი ქვეყნების სია სახელმწიფო დეპარტამენტის ვებგვერდზე. ამ დოკუმენტის თანახმად ამავე კანონით გამოყოფილი რაიმე დაფინანსება არ შეიძლება გამოყენებული იყოს რუსეთის მიერ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის ოკუპაციის მხარდასაჭერად. კანონი მოუწოდებს შტატების ხაზინის დეპარტამენტს შესაბამისი ინსტრუქცია მისცეს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების შტატების აღმასრულებელ დირექტორებს, რათა მათ უარყოფითი ხმა დააფიქსირონ ნებისმიერ იმ პროგრამის დაფინანსებასთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას არღვევს. 2018 წლის ფისკალური წლის ბიუჯეტიდან შეერთებული შტატებისა საქართველოს $105 მილიონ მიიღებს, ანუ კიდე 325,000-იც, რაც ჯამში თითქმის $5 მილიონი მეტია გასულ წელთან შედარებით და იგი შემდეგი მუხლებით არის გამოყოფილი იდენტიფიცირებული ევროპის, ევრაზიისა და ცენტრალური აზიის ქვეყნების დახმარება, ნარკოტიკებთან ბრძოლისა და კონტროლის პროგრამები, ბირთვული იარაღის გავრცელებლობა, ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, სამხედრო განათლება, წვრთნები, საგარეო სამხედრო დაფინანსება ჩემო ბატონო. და ასევე საქართველოს საგარეო უწყებამ გვაცნობს, რომ რუსეთის აგრესიის ქვეთავში აღნიშნულია ისიც, რომ ევროპის და ევრაზიის ქვეყნებისათვის გამოყოფილი დაფინანსება უნდა მოხმარდეს რუსეთის ზეგავლენის და აგრესიის წინააღმდეგ ბრძოლას. აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებისათვის გამოყოფილი დაფინანსების წილი ასევე უნდა მოხმარდეს ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების შესახებ შეთანხმებების და სავაჭრო შეთანხმებების იმპლემენტაციას, ასევე საგარეო ეკონომიკური ფაქტორების ზეგავლენის და რუსეთის ფედერაციის მხრიდან პოლიტიკური ზეწოლის შემცირებას. მოდი დაუბრუნდეთ ნელ-ნელა ჩვენში და ამბებს, მით უმეტეს ანა ბევრი საშრომი გვაქვს. შეერთებული შტატების დახმარებას დიდი და სრულიად უნიკალური პოლიტიკური მნიშვნელობა აქვს. მინდა გითხრათ ფინანსურიც, რადგან პრეზიდენტი ტრამპი ბოლო პერიოდში ძირითადად სხვადასხვა ხარჯების შეკვეცით და პრიორიტეტების სრულიად გადალაგებით არის დაკავებული. ფაქტია, ჩვენებმა კარგად იმუშავეს თავის პარტნიორებთან ერთად, პოლიტიკური დახმარების უნიკალურ ჩანაწერთან ერთად, ფინანსური დახმარება შეინარჩუნეს მეტიც. დაახლოებით $5 მილიონი გაზარდეს. და როგორც დაანონსა, დაუბრუნდით თბილისში, სასამართლო რედისონ ბლუ ივერიასთან გვირაბისა და მიწისქვეშა ავტოსატრანსპორტო გასასვლელის რეაბილიტაციაზე ტენდერია ახლიდან გამოცხადებული და ესეც უნდა ვამსნოთ ჩვენს მაყურებელს, რაც უკვე მესამედ გამოცხადდა. სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 2 აპრილს იწყება და 5 აპრილს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 70,800 ლარია. გვირაბი ერთმანეთთან მიხეილ ჯავახიშვილის და თაბუკაშვილის ქუჩებს აკავშირებს, რომლის სიგრძეც ჯამში 150 მეტრია, სიგანე კი თითქმის 19 მეტრს შეადგენს, უფრო ზუსტად 18,800-ს. ავტოსატრანსპორტო გასასვლელი სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიას მიმდებარე ვარდების მოედანს აკავშირებს მერაბ კოსტავასა და ახვლედიანის ქუჩებთან. მომსახურების მიწოდება კი მიზნად გვირაბის და ავტოსატრანსპორტო გასასვლელის სრულყოფილი საველე საკვლევაძიებო სამუშაოების ჩატარებას და მათი სარეაბილიტაციო სამუშაოების საპროექტო ხარჯთაღრიცხვის დოკუმენტაციის შედგენას გულისხმობს, ესეც სატენდერო დოკუმენტაციაშია მითითებული. ხო, ვანდალურად დაზიანებული კედლებისა და ფასადების შესაკეთებლად ბიუჯეტიდან 5,000 ლარი გამოიყო, თუმცა კედლები ჯერ არ დაზიანებულა. ამ შინაარსის ტენდერი არის გამოცხადებული თუ არ ვთქვი კწანისის გამგეობაში და გამარჯვებული კომპანია არის შიპოს სტარტ პლუსი და როგორც რაიონის გამგეობაში აცხადებენ, მოცულობითი ტენდერი წინასწარ იმისთვის ჩატარდა, რომ თუ სადმე, ეს არის ეგრეთ წოდებული პრევენციული თემა, თუ სადმე რაიმე ტიპის პრობლემა შეიქმნება, გამგეობა სწრაფად რეაგირების საშუალება ჰქონდეს. და შესაბამისი პრევენციული ღონისძიებები გამოაცხადონ, თუმცა რომელ შენობებზეა წინასწარ საუბარი, რა ფორმით არის განსაზღვრული და ვანდალურად ვინ დააზიანებს ამა თუ იმ კედლებს ჯერჯერობით გამგეობაში არ აკონკრეტებენ, თუმცა ფაქტია, რომ ფონდები ამ მიმართულებით არის წინასწარ მობილიზებული საიმისოდ, რომ კწანისი, რომელიც თბილისის სხვა რაიონების მსგავსად საკმაოდ მძიმე ვითარებაშია, ჰქონდეთ ოპერატიული რეაგირების საშუალება. არის დაზიანებული კედლები გამოგრჩება და მით უმეტეს არც ამ 5,000 ლარის ხარჯვითი ნაწილი თუ რაში გამოიყენებენ, მოკლედ ნახოთ, რომელი კედლების დაზიანებას და აღდგენას უმიზნებს გამგეობა. კიდევ ერთი ტენდერებიდან კი ბაკურიანი შემოვლითი გზის პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით უნდა გამცნოთ. მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებული ტენდერის მიხედვით წინადადებების მიღება ამ შემთხვევაში ცოტა მოგვიანებით 16 აპრილს უნდა დაიწყოს და 20 აპრილს დასრულდეს. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება ამ შემთხვევაში
7,9 მილიონი ლარია. ამასთან ამ პროექტის დონორი ევროპის საინვესტიციო ბანკი გახლავთ. სატენდერო დოკუმენტაციის თანახმად კი პროექტის მიზანია ბაკურიანი ახალი შემოვლითი გზის მშენებლობა, რომელიც მას ბორჯომი ბაკურიანი ახალციხის და ბაკურიანი ანდეზიტი ციხისძირის გზებთან დააკავშირებს. მოკლედ სიახლეებს ველოდებით ამ ნაწილშიც. დატკბით წინ კიდევ უამრავი საინტერესო ამბები გელით ბიზნესზე და ეკონომიკაზე, მაშასე. ინტერრაოს და ყასტრანსგაზთან საარბიტრაჟო დავებში საქართველოს ინტერესებს გლობალური იურიდიული კომპანია White & Case იცავს. საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის მიმდინარე და სამომავლო პროექტები საქართველოში ფინანსთა მინისტრთან შეხვედრაზე განსახილველი მთავარი თემები გახდა. დაღვინის წარმოებელი კომპანია ბადაგონი საერთაშორისო პარტნიორებთან ხელშეკრულების გადახვედრასთან დაკავშირებით დამატებით ინფორმაციას ავრცელებს. კი გაგვიძელდა პროლოგი თან დუეტში მე და ანას, მაგრამ იმდენად დაიხუნძლა ამბები, რომ ჯეოსელშია ცვლილებები, რომელიც მოსაოდნელი იყო და დაიწყო კიდეც. სილქნეთი კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი ოფიციალურად გახდა. შეიცვალა გენერალური დირექტორიც ამ პოსტზე პაվել სმალინსკი დავით მამულაიშვილმა ჩაანაცვლა. დავითის წინაშე ახალი გამოწვევა, რომელსაც დარწმუნებული ვარ ჩვეული ენერგიით და შემართებით ბევრისთვის შეიძლება რთულად გასაგებად, მაგრამ მაინც შედეგიანად მიიყვანს ბოლომდე. ეს კომპანია და მისი გუნდი იმსახურებს საუკეთესო მენეჯმენტს, განვითარებას და პროგრესს. სხვათა შორის ცნობილია გარიგების დამფინანსებელ სინდიკატში მონაწილე ბანკებიც, ესენია TBC, ბანკი ქართულ, ბაზის ბანკი, პაშა ბანკი, იშ ბანკი, ტერა ბანკი, თურქული პაშა ბანკი, ლიბერტი და ვითიბი. გარიგების წარმატებით დასრულებაზე ასევე განაცხადა გამყიდველმა ფინტურ ჰოლდინგსმა, რომელიც ჯეოსელში წილს მისი შვილობილი გიუტელის მეშვეობით ფლობდა. მხარეების ცნობით გარიგების ღირებულება 153 მილიონი დოლარი გახლავთ. დარჩება თუ არა ბაზარზე თითქმის 22 წლიანი ისტორიის მქონე ბრენდი ჯეოსელი ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია. დაარწმუნებული ვარ, ამასთან დაკავშირებით კომპანია დამატებით მოიკვლევს ბრენდთან დაკავშირებულ თემატიკას. კი, ჯერ ამ კითხვაზე პასუხი არის, მაგრამ ვიცით გიორგი, რომ აქტივის ახალმა მფლობელმა გიორგი რამიშვილმა თქვა, რომ ფოკუს ჯგუფების მუშაობის შედეგად ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი შეერჩევა და გადაწყდება რა ბრენდით წარადგენს სილქნეტი მობილურ სერვისს. BMG-ს ინფორმაციით კომპანია ჯეოსელის კომერციულ მიმართულებას მისი ერთ-ერთ ძველ დირექტორთან ოსმან თურანთან იქნება ხაზზე და შესაბამისად ამ ყველაფრის შემდეგ გავიგებთ სიახლეებსაც. კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს საქმიანი დილის მაყურებლისთვის ბიზნესი ახლებების პირველ ნაწილში და სულ რამდენიმე წამში იქნებით ეთერში. ინტერაოსა და ყასტრანსგაზთან საარბიტრაჟო დავებში საქართველოს ინტერესებს გლობალური იურიდიული კომპანია White & Case იცავს. იუსტიციის სამინისტროს ინფორმაციით, ორივე საქმეზე შექმნილია ტრიბუნალი და საარბიტრაჟო წარმოებაც მიმდინარეობს. საქმეები მხარეთა შორის წერილობითი პოზიციების გაცვლის ეტაპზეა. ყაზახურმა ყასტრანსგაზმა საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ დავა 2017 წლის 11 აპრილს დაიწყო. ინვესტორი 130 მილიონი ამერიკული დოლარის დაბრუნებას და დამატებით ზარალის 50 მილიონი დოლარის ანაზღაურებას ითხოვდა. გაგრძელდება თუ არა დავა მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ თბილისურ აქტივს ყაზახი ინვესტორებისაგან საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი ყიდულობს, ეს ჯერჯერობით უცნობია. საქართველოს ფინანსთა მინისტრი საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის წარმომადგენლობის ხელმძღვანელს სამხრეთ კავკასიაში იან ვან ბილცენს შეხვდა. მხარეებმა საქართველოში საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის მიმდინარე და სამომავლო პროექტები განიხილეს. ფინანსთა მინისტრმა საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის მიერ საქართველოსთვის გაწეული მხარდაჭერისა და ქვეყნისთვის ისეთი პრიორიტეტული სექტორის დაფინანსების გამო გადაუხადა მადლობა სტუმარს, როგორიც არის საფინანსო სექტორი, სოფლის მეურნეობა, მრეწველობა, ჯანდაცვის სფერო, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. შეხვედრაზე ასევე ისაუბრეს წლის დასაწყისიდან ქვეყნის ეკონომიკაში მიმდინარე ტენდენციებზე და წლის განმავლობაში დაგეგმილ რეფორმებზე.
უჩა მამაცაშვილმა თანაინვესტირების ფონდის მმართველი კომპანია GCF პარტნიორები დატოვა. კომპანიაში წილის 50%-ის დათმობაზე ვრცელდება ინფორმაცია. ფონდის მმართველი კომპანიის ერთპიროვნული მფლობელი გიორგი ბაჩიაშვილია. კომპანია 2013 წელს არის დაფუძნებული. ფონის წარმოებელი კომპანია ბადაგონიკი საერთაშორისო პარტნიორებთან ხელშეკრულებების გადახედვასთან დაკავშირებით ავრცელებს ინფორმაციას. კომპანიაში ამბობენ, რომ საწარმოს საგანგებო მუშაობის რეჟიმში კომპანია მაინც ახერხებს არსებული ვალდებულებების, თანამშრომლებისა და პარტნიორების მიმართ შესრულებას. მათივე ინფორმაციით, ჩინეთთან ხელშეკრულება ამჟამად არ აქვთ, ამავდროულად მიმდინარეობს სხვა საერთაშორისო პარტნიორებთან ხელშეკრულებების გადახედვაც. კომპანია iTechnics-მა კი წლის ლიდერის ჯილდო მიიღო. 24 მარტს ბიოლი ჰოლში ჩატარებულ ღონისძიებაზე ბრენდს პერსონალური საერთაშორისო ჯილდო გადაეცა. iTechnics 2017 წლიდან კომპანია Apple-ის ოფიციალური პარტნიორია ქართულ ბაზარზე. გარდა ამისა, ის Apple-ის პროდუქციის და აქსესუარების რეალიზატორ კომპანიათა შორის ფართო ქსელით არის წარმოდგენილი. დღეს უკვე იმართება რიგით 51 დაჯილდოების ცერემონია. მოგეხსენებათ, ჩვენი არის 8 ქვეყნის კავშირი, საქართველოს არის კავშირის წევრი უკვე მე-3 წელია. როგორც ყოველთვის, ჩვენი დაჯილდოება კომპანიების გამოყოფა ხდება მხოლოდ და მხოლოდ რეიტინგების მიხედვით. ბიზნესისთვის მსგავსი დაჯილდოებები, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის. დღევანდელი ჯილდო, კერძოდ დარგის ლიდერ კომპანია დააღიარება, iTechnics-ისთვის ნამდვილად ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი არის. ჩვენს კომპანიას არაერთი ჯილდო აქვს მიღებული მომსახურების კუთხით და დღეს უკვე დარგის ლიდერ კომპანიაც დასახელება. ნამდვილად კიდევ და კიდევ დიდი სტიმული და დიდი წარმატებაა ჩვენთვის. ჩვენი კომპანია უკვე წლებია წარმატებით მოღვაწეობს ბაზარზე. ბიზნესი ახლების მოკლე კოლაჟის შემდეგ დრო არის, რომ სავალუტო მიმოხილვით უკვე გიორგი იყოს მაყურებლის წინაშე ამ შემთხვევაში წარმოდგენილი. ლარი დოლარის ხვირი 2.43 თეთრიან ნიშნულზეა. ჩემო ბატონო, პარასკევის ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასოვდა, ეგრეც მოუხდება. ევროს ღირებულება 2 ლარი და 99 თეთრი შეადგინა, გაუფასურებულია თურქული ლირა, თუმცა ჯამში მაინც 61 თეთრი ღირს. აი ფუნტ სტერლინგი კი მყარად 3 ლარსა და 42 თეთრზეა. გასული კვირის მიწურულსვე დეპოზიტების დაზღვევის სააგენტო მთავრობის ბენჩმარკ ობლიგაციებში 1.158 მილიონი დააბანდა. ფასიანი ქაღალდები 5 წლიანია, 7.8%-იანი შემოსავლიანობით სააგენტოს ცნობით შესყიდული სახაზინო ფასიანი ქაღალდების ნომინალური ღირებულება 1.130.000-ია. ეს კუპონში გამოხატული 8.125.000-ია და აღნიშნული ფასიანი ქაღალდების დაფარვის თარიღი 2023 წლის 25 იანვარია. აღსანიშნავია, რომ სააგენტო საინვესტიციო გეგმის შესაბამისად მოზიდულ სახსრებს შედარებით კი არა და ნაკლებად რისკიან აქტივებში აბანდებს და ამ დროისთვის 5 წლიან სახაზინო ობლიგაციებში უკვე თითქმის 4 მილიონამდე არის ჩადებული. 16-დან 23 მარტამდე მოდი ახლა საქართველოს საფონდო ბირჟასაც მივაქციოთ ცოტა ყურადღება, მას ყურადღება ნამდვილად სჭირდება. სესიების დროს ეროვნულ ვალუტაში ორი გარიგება განხორციელდა, ორივეში საბანკო სფეროს წარმომადგენლები იყვნენ ჩართულები, ლიბერთი და საქართველოს ბანკი. გარიგების საერთო მოცულობა არის ჯამში 26.527 აქცია, ჯამურმა ღირებულებამ კი 5.980 ლარი შეადგინა. პარალელს თუ გავავლებთ უცხოურ საფონდო ბირჟებთან, Google-ის მხოლოდ ერთი აქცია ამჟამად ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე 1051 დოლარი ღირს. ანუ ერთი ამერიკული კომპანიის 3 ცალი აქცია უფრო მეტად ფასობს, ვიდრე საქართველოს საფონდო ბირჟაზე გასულ კვირაში განხორციელებული ერთად აღებული ყველა გარიგება. სამწუხაროდ დოლარში გარიგების დასადებად არც ერთ ადამიანს თუ კომპანიას თავი დიდად არც შეუწუხებია. რაც შეეხება არასაარბიტრაჟო აქტივობებს, გიორგი, მხოლოდ 3 გარიგება დაიდო. აქედან ერთი იყო ეროვნულ ვალუტაში და 2 დოლარში. მთავარი მოქმედი სუბიექტები აქ იყო სააქციო საზოგადოება ტრაქტები და შპს საქართველოს სალიზინგო კომპანია. ლარში გარიგებების ღირებულებამ შეადგინა ამ შემთხვევაში 325 ლარი. მოცულობა იდენტურია, რადგან ერთი აქცია
აქცია 1 ლარი ღირს, რაც შეეხება ამერიკულ დოლარს, 12310 ღირებულების გარიგება დაიდო და მოცულობა ამ შემთხვევაში 12000 აქცია თითოეულის ფასით $1026. რაც შეეხება სხვა სიახლეებს, ვაჭრობიდან მოიხსნა, ანუ დელისტინგი განახორციელა ნიკორა ტრეიდის ობლიგაციებმა, რისი მიზეზიც ფასიანი ქაღალდების მიმოქცევის ბადის დასრულება იყო. 12 აქცია, ანა თითოეულის ფასი არის $1026, ჯამში გამოგვივიდა 12310 შემოწმებასო. BMG-ს დაკვირვების შედეგად კი გამოიკვეთა, რომ მთავარი მოქმედი პირები, ვინც მცირე ბიზნესს მაინც აძლევენ საფონდო ბირჟას, არიან საფინანსო სექტორის წარმომადგენლები, ანუ ბანკები, რომელთა გარეშეც ის თითქმის ჩამოსათვლელი გარიგებებიც არ დადგებოდა და შედგებოდა, რომელსაც ჩვენ იდეაში უკვე ყოველ ორშაბათს გაცნობთ. სხვა დანარჩენი პარამეტრები თითქმის უცვლელია. Клиентი ბირჟის საბაზრო კაპიტალიზაცია კვლავ 2 მილიარდ 800 მილიონს შეადგენს და მისი ინდექსი, ფიქრობ რომ უკვე დავიმახსოვროთ, GSX-ი არის 232.9 პუნქტი. ამის პროგნოზი და ანა სულ რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. 26 მარტია და გარემოს ეროვნული სააგენტო ვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთ რაიონებიდან შემომავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსაოდნელია დროგამშვიდობით ყრუბლიანობის მომატება, ზოგან მცირე ნალექიც. ზოგან იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარით. სოხუმში წვიმა, ნავარაუდები და 21 გრადუსი, ბათუმში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და 23 გრადუსი იქნება. ხობულეთშიც ანალოგიურად, თუმცა 1 გრადუსით ნაკლები დაფიქსირდება დღეს განმავლობაში, ფოთში კიდევ 1 გრადუსით ნაკლები და 21 გრადუსი იქნება. ქუთაისში უმეტესად უნალექო დღე არის მოსაოდნელი და მაქსიმალური ტემპერატურა 22 გრადუსი იქნება, ზუგდიდში ჰაერი 21 გრადუსამდე გათბება, ოზურგეთშიც ასევე 21 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. სამაგიეროდ ონში იწვიმებს და 17 გრადუსია მოსაოდნელი. გორში 16 მცირე წვიმასთან ერთად, ისევე როგორც ცხინვალში, თუმცა აქ 15 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. მარნეულში 18 გრადუსი დაფიქსირდება, უმეტესად უნალექო დღე არის მოსაოდნელი, ანალოგიურად რუსთავშიც. ახალციხეს რაც შეეხება, აქ მცირე წვიმა შესაძლებელი და 15 გრადუსი, ბორჯომშიც უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე, თუმცა ასევე 15 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. მცირე ნალექი არის მოსაოდნელი ბაკურიანში და მაქსიმუმ 10 გრადუსი ტემპერატურა. ახალქალაქში მცირე წვიმას ველოდებით და 9 გრადუსი, სტეფანწმინდაში შესაძლოა იყოს ასევე მცირე წვიმა და 7 გრადუსი, თელავში 17 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დროგამოშვებით ყრუბლიანობა მოიმატებს, დილის საათებში იწვიმებს კიდეც იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და ჰაერი მაქსიმუმ 18 გრადუსამდე გათბება. მადლობა ანას, მოკლე პაუზაზე გავალთ. სულ რამდენიმე წუთში გადართვაც არღის, ისეთი მაგარი რეკლამებია TV პირველზე. დაგველოდეთ. კომპანია BIA-ს top management იფსტუმრობს. არაჩვეულებრივი ორი ბანოვანი. ერთ-ერთი Forbes Women-შიც იყო. ნახეთ კიდეც რამდენჯერმე ჩვენი სიუჟეტი ამასთან დაკავშირებით. ერთი კი ლამის ჩვენი თანაზამყვანია. მოკლედ დაელოდეთ თამუნა ზამთარაძის და სალომე კუკავას სტუმრობა ყველის სულ მალე რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში. დილა ქართულ კომპანიებთან შეხვედრებს რეგიონებში განაგრძობს. შემდეგი გაჩერება ქუთაისი იქნება, სადაც შეხვედრის მთავარი თემა ადგილობრივი ბიზნესის გამოწვევები და განვითარების ახალი შესაძლებლობები. ეს შეხვედრებია ახალი მიმართულების ფითოქის ფარგლებში გაიმართება, ბიზნეს საუბრის ფორმატზე, მიზნებზე და საერთოდ BIA-ს ახალი ფორმით აქტივობის მოტივებზე. მეც ჩვენი სტუმრები გვეტყვიან, გიორგი დაანონსა კიდეც თამარ ზამთარაძეს BIA-ს მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელს და სალომე კუკავას BIA-ს გენერალური დირექტორის მოადგილეს მასპინძლობს დილიდან საქმიანი დილაში მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. სუფლორი და ტელევიზია როგორ მოგესალმებით? ძალიან სტრესული აღმოჩნდა ჭკვეთი. არა, თერ შემთხვევაში სულ მალე მაყურებელი კვლავ იხილავს თამუნა ზამთარაძის აქტივობებს. სალომე მოგესალმებით, მიხარია ხარ ჩვენთან ერთად. მეც ასე. Forbes Women-ის ასე ვთქვათ ნარატივი რას ცვლის ადამიანის ცხოვრებაში, მიუხედავად იმისა, რომ ამას მე როგორც ვიცი ჩვენი პროდიუსერებისგან ეძღვნება ცალკე სიუჟეტი თქვენთან დაკავშირებით, ამასაც დავაანონსებ. მე კიდე ერთი ანონსი მაქვს, თვათ დიდ Forbes-თან დაკავშირებით, ამაზე მოგვიანებით. რა გავლენა იქონია? ანუ ცნობადობას ისედაც არ უჩიოდით თქვენ, მაგრამ მაინც რა შეიცვალა? უფრო მეტი პასუხისგებლობა ალბათ. ხო, პასუხისგებლობა არის მაინც უნდა. პასუხისგებლობა ის, რომ რაც იქ ვთქვი, აბსოლუტურად ყველაფერი გავამართლო და უფრო მეტი мотивაციით
მაყურებელზე მეტად ჯერჯერობით მკითხველი აქტიურად ადევნებს თვალყურს სოციალურ ქსელში თქვენს აქტივობას, რომელზეც სწორედ ანამ ისაუბრა შესავალში, რაც BIA-ს აქტივობებს უკავშირდება. თქვენი მუდმივი შეხვედრები ბიზნესთან. რა ფორმატია? რატო გადაწყვიტეთ ესეთი რამ და კონკრეტულად რა დანიშნულება აქვს მას? ეს არის BIA-ს ახალი მიმართულება BITOX-ი, Forbes-ში ვირტუალური ბიზნეს პარტნიორი დაგვარქვით, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ რომ ვირტუალურიდან უკვე რეალურზე გადავიდეთ, იმიტომ რომ არ არის საკმარისი ეს კომუნიკაცია, რაც ჩვენ გვაქვს ბიზნესთან. ვცდილობთ რომ უფრო მეტი მივიღოთ მათგან, უფრო მეტი ვიცოდეთ მათი გამოწვევების შესახებ, უფრო დეტალურად ჩაუღრმავდეთ, ასე ვთქვათ და ჩვენი არსიც BIA-ს ის არის რომ მეტი ღირებულება შეუქმნას ქართულ ბიზნესს, ამიტომ პირადად გვინდა მათგან გავიგოთ როგორ შეგვიძლია ჩვენ უფრო მეტი გავაკეთოთ. ასე ვთქვათ, ამიტომ დავიწყოთ ეს კომუნიკაციები, ეს არის ძალიან მეგობრული შეხვედრები, ასე ვთქვათ, თბილისში დავიწყეთ დარგობრივი შეხვედრები, პირველი შეხვედრა გქონდა სატრანსპორტო და გადამზიდ კომპანიებთან, მეორე სამშენებლო სექტორთან და ასე დარგების მიხედვით აი კონკრეტულად მათი წინასწარ ვიგებთ. თუმცა გადიხართ რეგიონებში. რეგიონებში გავდივართ, რეგიონებში ხვალ გვაქვს პირველი შეხვედრა ქუთაისში, შემდეგ ზუგდიდი, ბათუმი და თელავი გვექნება წელს. და თბილისის BITOX-ი მოიცავს დარგობრივ შეხვედრებს წლის ბოლომდე ყოველთვიურად თითო დარგს შევხვდებით მსხვილს და თბილისში იქნება დარგობრივად და რეგიონებში იქნება შესაბამისად ერთიანი შეხვედრები. რას ელოდებით ამ შემთხვევაში ქუთაისიდან არის განსხვავება ამ შეხვედრებს შორის თბილისსა და თქვა რეგიონებში რაც აიგეგმა, თუმცა წინა გამოცდილებიდან გამომდინარე ამ შეხვედრებიდან რა ინფორმაციის წამოღება არის თქვენთვის მნიშვნელოვანი, როდის იცვლება შესრულებულად გეგმა შეხვედრის დასრულების შემდეგ იმ გამოცდილებად რაც დედაქალაქში უკვე გქონდათ. პირველი რაც მინდა აღვნიშნო, რომ რეგიონები არ არიან განებივრებული ძირითად შემთხვევაში მსგავსი ფორმატის შეხვედრებით, ბიზნესის კომუნიკაციები რეგიონებში შედარებით ჭირს და ამიტომ ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება იყოს რეგიონალური BITOX-ები. რეგისტრირებული ქართული ბიზნესი რაც არის კონკრეტულ შემთხვევაში იმერეთს ხვდებით ხოლმე და იმერეთში სულ და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს მივეცით შესაძლებლობა, რომ ერთმანეთით გაიცნონ იქ სივრცეში და ამასთანავე მათი პრობლემები შევისწავლეთ, რა არის რეგიონალურ ჭრილში მათთვის მნიშვნელოვანი თემა, რაზე ჭირდებათ მეტი კომუნიკაცია თუნდაც ბიზნესთან, ერთმანეთთან და მთავრობასთან. აღმოჩნდა, რომ რეგიონალური ინფრასტრუქტურის სამინისტროს მინისტრი ბატონი ზურალავიძე მათთვის მნიშვნელოვანი ინფორმაციით უნდა წარსდგეს, ასე რომ დაველოდოთ მათ კომუნიკაციებს. თამნა, ნებისმიერი თქვენი ჩართვისას მედიაში არათუ ინსპირაცია წყარო ამ ჩართვის ანალიტიკის ყოველთვის იყო BIA. ამ ტიპის შეხვედრები რა დამატებით ფასეულობას, ინფორმაციას ძენს BIA-ს სრულიად უნიკალურ ბაზას, რომელსაც ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს, მათ შორის BMG-ს ჩართვლით. კი ბატონო, ანუ მთავარი მიზანი BIA-ს ის არის სწორი კომუნიკაცია ბიზნესთან ერთმანეთში და ასევე იმ პარტნიორებთან, ვისთანაც კომუნიკაცია ძირითადად ძალიან მნიშვნელოვანია. ვირტუალური პლატფორმა ძალიან კარგია, ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მაგრამ მნიშვნელოვანია ერთმანეთთან კომუნიკაცია პირდაპირ, B2B შეხვედრები, კომუნიკაციები და ასე შემდეგ, რაც ძირითად შემთხვევაში ვირტუალურ სივრცეს წდება და უფრო მნიშვნელოვან შედეგებს ელოდება ბიზნესის. სალომე, როგორც BIA-ს ტოპ მენეჯერი, მეტად ამიხსენით რატო მოდის ბიზნესი ამ ტიპის შეხვედრაზე? მიუხედავად იმისა, რომ რეგიონებში აბსოლუტურად გეთანხმებით, ძალიან მოისაკლისებენ ინფორმაციას და კომუნიკაციას, ეს სრული სიმართლეა, რაც თამონამ აღნიშნა. თქვენ რამდენიმე შეხვედრა დედაქალაქში გამართეთ, პროფილური და სექტორული. რატო მოვიდნენ? რიწავიდნენ და რა დარჩა ამ შეხვედრიდან მათთვის პირველ რიგში, თორე თქვენ რომ არ დარჩებოდით ასე ვთქვათ ინფორმაციის გარეშე, ამაში დარწმუნებული ვარ. ან ჩვენ ვინაიდან უკვე 16 წელია პირდაპირ კომუნიკაცია გვაქვს ბიზნესთან, ერთ ვინც არის ამ ბიზნესში, ამ შეხვედრებზე მოწვეული, ჩვენ ისედაც გვაქვს მათთან კომუნიკაცია წლების განმავლობაში უკვე და ვიცნობთ ამ ბიზნესებს. ამიტომ შესაბამისად ვცდილობთ, რომ დავანახოთ ის სარგებელი რეალურად, რასაც BIA უქმნის. ამიტომ თითქმის ყველა კომპანიამ უკვე პირდაპირ ნახა ის სარგებელი, რასაც იღებენ თუნდაც უცხოელები, ან ჩვენ ხო
ასე ვთქვათ, რეკომენდაციას უწევთ მათ დანარჩენ მსოფლიოსთან. ამიტომ ჩვენი კომუნიკაცია უკვე ერთმანეთს დავანახეთ, რომ იმდენად საჭიროა, რომ ჩვენ მათი ინფორმაციის გარეშე ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, ასე ვთქვათ. ამიტომ რაც უფრო მეტი გვეცოდინება მათ შესახებ, უფრო მეტ უცხოელ პარტნიორს, უფრო მეტ უცხოელ ინვესტორს მოუზიდავთ, ასევე ქართულ კომპანიებს ვაკავშირებთ ერთმანეთთან. და ეს, რადგან ჩავთვალეთ, რომ არ არის კიდევ საკმარისი და მეტი შეგვიძლია გავაკეთოთ, კითხეთ, ასე ვთქვათ, პირდაპირ ბიზნესს, რომ რა შეგვიძლია მეტი გავაკეთოთ, წინასწარ გამოვიკითხეთ და შემდეგ უკვე მივიღეთ მათი ფიდბექი, ასე ვთქვათ. კი, არის, რა თქმა უნდა, და ეს მხოლოდ ამეთი შეხვედრით არ თავდება. ამ შეხვედრების მიზანი არის, რომ ეს რაღაცა მახოთ მათი გამოწვევები, ასე ვთქვათ, და შემდეგ დავისახოთ მიზნები, როგორ შეგვიძლია ჩვენ ჩავერთოთ და რა შეგვიძლია დავეხმაროთ. ამიტომ ეს პროცესები არის ჩვენთვისაც და მათთვისაც ძალიან არის კონკრეტულად მხოლოდ ის ბიზნესები, რომელთა რაოდენობაც ნამდვილად ძალიან დიდია, ვინც თქვენს ინტერნეტ პლატფორმაზე ამ შემთხვევაში და მათ შესახებ ინფორმაცია განთავსებული. მათ შორის გიორგი მახსოვნა BMG სად იყრის თავს ამ შეხვედრებიდან მიღებული ინფორმაცია, საჭიროებები, რომელიც დგას ამ ბიზნესების წინაშე და მათ შორის ჩვენ თუ გვექნება ხელმისაწვდომობა ან სხვა დაინტერესებულ მხარეს. მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურებს ესე ერთიანად თქვათ ბაზაზე არსებული საჭიროებების სურვილი შემთხვევაში გადახედვის და შესაბამისი თქვათ მათ ხელეწიფებათ, რომ კონკრეტული პრობლემები მოაგვარონ. როგორი ფორმით მოხდება ამ შეხვედრების შედეგების ასახვა სადმე? ანუ ეს ყველაფერი აისახება BIA-ს პლატფორმაზე და ჩვენ ვაკეთებ შემდეგ ანალიზს, სად შეგვიძლია ჩვენ ჩავერთოთ, რა გავაკეთოთ და ამაში ბიზნესის ჩართულობაც გვჭირდება. არის რიგი, ასე ვთქვათ, საკითხები, რომელსაც მარტო ჩვენ ვერ გადავწყვეტთ, რა თქმა უნდა და შემდეგ უკვე BITOX-ის შემდეგ ვაგრძელებთ კომუნიკაციას, მათ პატარა საბჭოსავით ვაკეთებთ, განიხილება ეს საკითხები კონკრეტულად ამ დარგთან ერთად, დარგის წამყვან კომპანიებთან ერთად, სახელმწიფოს ჩართულობაც ხშირ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შიდა დარგებში ძალიან უჭირთ სახელმწიფოსთან კომუნიკაცია, ამიტომ ესეც ასე ვთქვათ ჩვენს ეს კითხობა, იცი, შეხვედრებს ფოტომასალა, რომელიც ფაქტიურად რასაც BIA ავრცელებს, რეალურად დამწრე საზოგადოება არის ძალიან ჭარბად, ხა ესე ვერ მოიყვან ადამიანს ძალით, რა წარმოუდგენელია. თან მით უმეტეს ბიზნესმენს. ფოკუსირებულია მათ ინტერესებზე და ამიტომ ჩვენ წინასწარ ვაკეთებთ გამოკითხვას, რა ბიზნესთან კომუნიკაცია ჭირდებათ. ერთი არის, რომ ჩვენ ვაცნობთ ახალ შესაძლებლობებს, ვაცნობთ მათ დარგში მიმდინარე სტატისტიკას, ანალიზს ვაკეთებთ, ახალ ტენდენციებს ვაცნობთ მათ დარგში, მაგრამ შემდეგ უკვე ეს სახელმწიფოს კუთხით, ვისთანაც მაგალითად კითხვები აქვთ პასუხგაუცემელი, ზუსტად იმ ადამიანებს ვახვედრებთ, ვისთანაც უჭირდათ ეს კომუნიკაცია, ამიტომ კარგია, ძალიან ბევრი დეტალი შეიტყვეს, რა არის მნიშვნელოვანი ბიზნესისთვის. არა ეს რახან ახსენეთ, კითხვა რეზუმირებისთვის ორთავეს, რომ საბოლოო ჯამში ერთ-ერთი მთავარი მონაგარი რაც იქნება ამ ყველაფრის, რომ მათ მიერ დაგროვებული პრობლემები, საომე, თამუნა, იქნება მათ შორის მიწოდებული მთავრობაზე საიმისოდ, რომ იყოს ეს ყველაფერი გადაწყვეტილი. ერთ-ერთი ძირითადი მიზანი ესეც იყო, რომ მათ შეუწყოთ ხელი, ან ჩვენ მთავარი მიზანია, რომ მათ განვითარებაში შეუწყოთ ხელი და თუ ეს განვითარება სახელმწიფოზე არის რაღაც დამოკიდებული, ეს რა თქმა უნდა, ისნოს თუ არა რომ მომოსაუმე ვისარგებლებ მაგრამ არ გამორიცხავთ, რომ შესაბამისი მოპასუხე სახელმწიფოს მხრიდან დაასწროთ ამ ტიპის შეხვედრებს. BIA-ს პრობლემას. ეს უკეც არის. კი, მინისტრის ჯორჯ სტუმრობს ერთ შემთხვევაში და არა მარტო სამთავრობო სექტორი, ჩვენ ვაპირებთ, რომ საკონსულტაციო მიმართულებითაც ან ბიზნეს განვითარებას რაც ჭირდება, ყველა დეტალი მოვიცვათ და ასე რომ არ გამოურიცხავ მოწვეული საერთაშორისო ექსპერტებიც დავასწროთ მსგავსი ფორმატის შეხვედრებს. და განვიხილოთ მათ შორის ის, რასაც თქვენ გადააგზავნით შესაბამისი რეაგირებისთვის ხელისუფლების სხვადასხვა შტოებში, BMG-ს ეთერებში. ჩვენც უკავშირს ველოდებით და რა თქმა უნდა. თამუნა დავთარაძე, BIA-ს მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი და სალომე კუკავა, BIA-ს გენერალური დირექტორის მოადგილე. მადლობა მათ მობრძანებისთვის. სალომეს ყოფნა Forbes Women-ში არავისთვის ახალი აღარ არის. ძალიან ვიკავებდი თავს აპრილის Forbes-ის ყდასთან დაკავშირებით. ხმა რო არა მომეღო, მაგრამ BIA-ს დამფუძნებლიდან ზოგადად ალიანს ჯგუფის დამფუძნებლიდან გამომდინარე, რომელმაც ძალიან დიდი ინსპირაცია შემექმნა პირადად, აი ეს კუკავაზია საუბარი. სხვა შორის წლის დასაწყისშივე, როცა მან დაანონსა საგურამოში ძალიან მასშტაბური პროექტი, რომელიც ფაქტიურად ფინური სკოლის დაფუძნებას ეხებოდა. ეს იყო ერთ-ერთი თემა, რის გამო ჩვენ მე გავშალეთ აეთთან საუბარი, იქიდან მოყოლებული ჩვენ ჩამოგვიყალიბდა Forbes-ში უკვე აზრი, რომ აეთ კუკავა იქნებოდა აუცილებლად ყდაზე და ეს არ არის მხოლოდ აი ამ სამომავლო პროექტის გამო, ის პორტფელი და გამოცდილება, რაც აეთ კუკავას და მის გუნდს აქვს შექმნილი.
200 წელზე მეტია ამ ქვეყანაში, ნამდვილად იმსახურებს Forbes-ის ყურადღებას და ჩვენთვის პატივი იქნება აი ეს უკავას აპრილის ყდაზე მასპინძლობა. ესეც ასე. ეხლა შენჯერია. მე მინდა ისე უქმეებს დავუბრუნდეთ და ძალიან საინტერესო მონაგარს ამ შაბათ-კვირიდან 24 მარტს 8 საათზე შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაცია NBR Union-ის დაჯილდოების საერთაშორისო ცერემონია Pirveli ჰოლში გაიმართა, რომლის ფარგლებშიც ქართული მცირე და მსხვილი ბიზნეს კომპანიები დაჯილდოვდნენ. ნომინირებულ კომპანიათა შორის წლის ლიდერის ჯილდო თაშრეს გადაეცა თუ და რა არის მისი საფირმო ნიშა და რა უპირატესობით სარგებლობს ეს კომპანია, კესო კაციტაძის სიუჟეტი ვნახოთ. რესტორან თაშრეს წლის ლიდერის ჯილდო გადაეცა. Pirveli ჰოლში შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის ერთობლივი პროექტის ფარგლებში თაშრემ წარმატებული ბრენდის პერსონალური ჯილდო მიიღო. დღევანდელ საღამოზე თაშრე დაჯილდოვდა როგორც ლიდერი რესტორანი. ეს თაშრესთვის არის ძალიან სასიხარულო, რადგან უკვე რამდენიმე ნომინაციაში აქვს დაარსების დღიდან მიღებული ჯილდო და მე მიხარია, რომ საზოგადოება მის ხარისხის უალტერნატივო სამზარეულო, რომელიც ჩვენთან არის დააფასა. მადლობა ამისთვის საღამოს ორგანიზატორებს. თაშრე სამზარეულო ნამდვილად უალტერნატივოა. განსაკუთრებით დღეს, როდესაც კვების ხარისხი სამწუხაროდ არც თუ ისე მაღალი არის საქართველოში, ასე რომ თაშრე ცალსახად ლიდერი არის რესტორნებს შორის. დაჯილდოებაზე დამწრე საზოგადოება მისაუბრა როგორც საღამოს მნიშვნელობასა და მის მიზნებზე, ასევე ქართულ ბაზარზე არსებულ რესტორნებს შორის თაშრეს ხარისხისა და სერვისის უპირატესობებზე. ზოგადად მნიშვნელოვანია, როცა ახალისებ იმ ადამიანებს, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს შენი ქვეყნის გნებავ სოციალურ და გნებავ ეკონომიკურ განვითარებაში. რაც შეეხება თაშრე, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადგილი ჩემთვის გასტრონომიულ რუკაზე თელ საქართველოში, იმიტომ რომ ესეთი ეკოლოგიურად სუფთა ჯანსაღი და გემრიელი კერძები მე მგონი მარტო იქ მზადდება. მეგრულ ნიშასთან ერთად თაშრეში სასიამოვნო ატმოსფერო, გემოვნებიანი მუსიკა, მაღალი დონის მომსახურება და უნიკალური სამზარეულო ნებისმიერ სტუმარს ხიბლავს. სწორედ ამიტომ რესტორანი არასდროს კარგავს ერთგულ მომხმარებელს, გურმანებისთვის კი ის იდეალური ადგილია. მე მიხარია, რომ ერთ-ერთი აი ასეთი ორგანიზაცია თაშრე მე მას რესტორანს არ ვეძახი, ორგანიზაციას ვეძახი, სადაც თავს იყრიან ჩვენი ქალაქის საუკეთესო წარმომადგენლები ძალიან ხშირად. ეს არის ულამაზესი ადგილი. მიუხედავად იმისა, რომ არც თუ ისე დიდი ხნის ბიოგრაფია აქვს ამ რესტორანს, მოიზიდა თითქმის ყველა და აქ ყოველ დღე იკრიბებიან სხვადასხვა სახეობის წარმომადგენლები, სპორტის, ხელოვნების, კულტურის, მეცნიერების და საოცარი ატმოსფეროა, გენიალური მუსიკა, გენიალური მასპინძლობა. Pirveli ჰოლში ჩატარებული ღონისძიება სასიამოვნო მუსიკისა და ეროვნული ცეკვების ფონზე მიმდინარეობდა. დაჯილდოების ფარგლებში წარმოდგენილი იყო მსხვილი და მცირე ბიზნეს კომპანიები, რომლებსაც ჯილდო ქვეყნის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის გადაეცათ. კახური ტრადიციული მეღვინეობა ორ ახალ ბრენდს წარადგენს. სასტუმრო ბორჯომელი კანის ოპერატორის ვინაობა უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. პრემიერ-მინისტრის განცხადებით კახეთს ცალკე აეროპორტი სჭირდება. მალე ბაზარზე ნენას ბრენდით ორი ახალი პროდუქტი სურამის გირჩის და ფორთოხლის მურაბები გამოჩნდება. კახური ტრადიციული მეღვინეობა აგროჩოხადაურის პროექტების მენეჯერის განცხადებით წელს გამოშვებული პროდუქტი უნიკალურია და სხვა საწარმოს მსგავსი არ ჰქონია. ეს არის ფორთოხლის მურაბა, რომელიც საცალო ქსელში უახლოეს დღეებში გამოჩნდება. როგორც ის განმარტავს, დაახლოებით 20-დან 50,000 კილომდე მურაბის წარმოება იგეგმება. მურაბების 310 გრამიანი შეფუთვით გამოვა და დახზე სავარაუდოდ 2,5 2 ლარი და 70 თეთრი ეღირება. გია სალუქვაძე აღნიშნავს, რომ კომპანია მურაბებს ჩოხატაურსა და ქედაში მდებარე საწარმოებში ამზადებენ, რომელიც 2015 წლიდან მოქმედებს. კორპორაცია კინძმარაული წელს ტურისტების რაოდენობის გაორმაგებას ელოდება. BMG-ს კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ნუგზარ ქსოვრელმა განუცხადა ამის შესახებ და განმარტა, რომ გასულ წელს ტურისტების რაოდენობა 2016-თან შედარებით 35-40%-ით იყო გაზრდილი. კორპორაცია კინძმარაული ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც ღვინის ტურიზმის მიმართულებით მუშაობა დაიწყო. კომპანია ტურისტებს 2001 წლიდან იღებს. უცხოელ ტურისტებს ღვინოსთან ერთად ქართულ სამზარეულოსაც სთავაზობენ რესტორანში ღვინის ეზო, რომელიც ღვინის საწარმოს ტერიტორიაზე მდებარეობს.
ახაშენის ღვინის კურორტის გახსნაზე კი პრემიერმა კახეთში ცალკე აეროპორტის საჭიროებაზე ისაუბრა. გიორგი კვირიკაშვილის თქმით, კერძო სექტორთან პარტნიორობით კახეთში პირდაპირი ჩარტერული რეისების განხორციელება შესაძლებელი გახდება. ის ამბობს, რომ მივედით უკვე იმ ეტაპამდე, როდესაც კახეთს ცალკე აეროპორტი სჭირდება. მიდის ფიქრი და ისევ და ისევ კერძო სექტორთან პარტნიორობით შესაძლებელი იქნება, რომ კახეთში განხორციელდეს პირდაპირი ჩარტერული რეისები პირველ ეტაპზე, შემდგომ შესაძლოა უკვე რეგულარული რეისებიც დაენიშნოს, განმარტავს პრემიერი. სასტუმრო ბორჯომელიკანის ოპერატორის ვინაობა კი უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. BMG-სთან ბორჯომელიკანის დირექტორმა შალვა ალავერდაშვილმა ისაუბრა ამ თემაზე. აქტიური მოლაპარაკება 4 კომპანიასთან მიმდინარეობს, ამბობს ის. ესენია ჰილტონი, აკორი, მარიოტი და ინტერკონტინენტალის ჯგუფები. თითოეულ მათგანს 15 ქვე ბრენდი აქვს და კონკრეტულად რომლის შემოყვანა მოხდება, ეს უახლოეს მომავალში გაირკვევა. სასტუმროს რიქსოსის ბრენდი 3 წლის განმავლობაში მართავდა, ის სასტუმროს ოფიციალურად 13 აპრილს დატოვებს. შალვა ალავერდაშვილი განმარტავს, რომ მხარეებს შორის თანამშრომლობის ხელშეკრულება ურთიერთშეთანხმების საფუძველზე გაწყდა. ბორჯომლიკანის კურორტის ტერიტორიაზე სასტუმრო რიქსოს ბორჯომი 2015 წლის თებერვალში გაიხსნა. ის საპარტნიორო ფონდის და კომპანია ყაზუნაიგაზის ერთობლივი პროექტია. კასპში კი 200 მოსწავლეზე გათვლილი 3 სართულიანი სრულად ადაპტირებული პროფესიული სასწავლებელი აშენდება. ახალი შენობისათვის 2018-19 წლების სახელმწიფო ბიუჯეტიდან 4 მილიონამდე ლარია გამოყოფილი. საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტომ ტენდერი გამოაცხადა. წინადადებების მიღება 12 აპრილს მთავრდება. 2017 წლის მდგომარეობით საქართველოში სულ 34 პროფესიული სასწავლებელი და 49 საზოგადოებრივი კოლეჯია. კომპანია M-კვადრატმა კი მთაწმინდის ნახანძრავ ფერდობზე მოხალისეებთან ერთად ხელმცენარეების ჩარგვა დაიწყო, რომლის ფარგლებშიც მთლიანობაში 3000 ახალი ხე დაირღვევა. პროექტი მიზნად ნახანძრალი 26,000 კვადრატული მეტრის ტერიტორიის აღდგენას ისახავს. როგორც ჩაიარა გამწონების აქცია, რომელიც ხეების სხვადასხვა სახეობის დარგვით დაიწყო მთაწმინდის ფერდობზე, ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი. წლის 8 აგვისტოს მთაწმინდის ფერდობი ხანძარმა მოიცვა. ხანძრის ჩაქრობის პროცესს რთული რელიეფი და კლიმატური პირობები კიდევ უფრო ართულებდა. შედეგად კი 2 ჰექტარამდე შერეული ტყის მასივი დაიწვა. წლის 24 აპრილს კი კომპანია M-კვადრატის ორგანიზებით სწორედ ამ ფერდობზე ხემცენარეების დარგვა დაიწყო. აქტივობას აქციის სახე მიეცა და მასში კომპანიასთან ერთად მრავალი მოხალისე ჩაერთო. გარემოზე ზრუნვა არის კომპანია M-კვადრატი უძრავი ქონების კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მთავარი მიმართულება. M-კვადრატმა საკუთარ თავზე აიღო მთაწმინდის ნახანძრალი ფერდობის აღდგენა-გატყევება, რაც მოიცავს 26,000 კვადრატული მეტრის გატყევებას. პროექტის მიხედვით აქ ჩაირგვება 3000 ხემცენარე. დღეს გვაქვს ჩარგვების პირველი ეტაპი, რომლის ფარგლებშიც მოხალისეები რგავენ ჰიმალაის კედარს. ჩარგვების პროცესი გაგრძელდება გაზაფხულის ბოლომდე. მოხალისეებს შორის იყვნენ ყველა ასაკის ადამიანები, რომლებიც მთაწმინდის გამწვანების სურვილმა ერთად შეკრიბა. გამწვანების აქციაში აქტიურ მონაწილეობას მთაწმინდის პარკის ადმინისტრაცია და საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაცია იღებდა, რომელთათვისაც M-კვადრატის ორგანიზებული ეს აქტივობა განსაკუთრებული მნიშვნელობისაა. Pirveli. 2018 წლის 9 აგვისტოს 9 საათზე 30 მინუტზე 9 საათზე 30 მინუტზე 30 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 საათზე 30
ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი აქციები და ჩვენ შემოუერთდით. ეხლა არის ამ კვირაში 20-ში იყო უпростоრად სოციალურ მუშაკთა საერთაშორისო დღე. მთელ მსოფლიოში სოციალურ მუშაკები ამ დღეზე იმობენ და წლის თემა იყო საზოგადოების თემისა და გარემოს მდგრადობისადმი მიძღვნილი. რო გავიგეთ, რომ ესეთი კარგი ღონისძიება, გამოვქანდით რამდენიმე სოციალური მუშაკია საკმაოდ 15-მდე ხა ჩართული გაფანტულები გავენ ენერგებს. მოგეხსენებათ, რომ თაწმის პარკი ოდითგანვე იყო ლანდშაფტური პარკი, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და საერთოდ ვფიქრობ, რომ მთელი თბილისის და საქართველოსთვის ხავსი პროექტები, ამიტომ პარკის ადმინისტრაცია სიამოვნებით შეუერთდა M კვადრატის წამოწყებას. დღეს ჩვენი თანამშრომლები ერთობლივად ვამწყანებთ თაწმის გარშემო ფერდობს და მივესალმებით, რომ ხავსი პროექტები კიდევ გაგრძელდება და უფრო მეტი კომპანია ჩაერთვება მსგავს აქციებში. მოხალისეთა მაქსიმალური ჩართულობის მიზნით M კვადრატმა ონლაინ პლატფორმა გაამწვანა ჯიჯშექმნა, რომლის დახმარებითაც მოხალისეებს შეუძლიათ მიიღო ყველანაირი ინფორმაცია დაგეგმილი და შესრულებული აქტივობების შესახებ. აქ დაიწვა 450 ხე, მაგრამ ფართობი იძლეოდა საშუალებას და ირგვება ბოტანიკური ბაღის პროექტის შესაბამისად 3000 ხე. ეს არის საინტერესო სახეობები, ვიტყოდი. სულ რამოდენიმე წელიწადში აქაურობა ისე მწვანე იქნება და თბილისიდან გამოჩნდება მთელი რიგი სახეობის ხეები, ისეთი როგორიცაა ჰიმალაის კედარი ირგვება, მინდვრის ნეკერჩხალი, აკაკი, საკვლის ხე, რომელიც წითელ ნუსხაშია. თაწმინდის ნახანძრალი ფერდობის სარეაბილიტაციო პროექტი კომპანია M კვადრატის დაკვეთით თბილისის ეროვნული ბოტანიკური ბაღის სპეციალისტებმა მოამზადეს. პროექტის შედეგად ამ ტერიტორიაზე სუმთლიანობაში 3000 სხვადასხვა ჯიშის ახალი ხე ირღვევა, რომელიც დამწვარი ხეების რაოდენობას დაახლოებით 6-ჯერ აღემატება. ეს თაწმინდა და ალბათ მეიდნის ხსენებისას ყველა ჩვენგანს ერთი და იგივე ლოკაცია ახსენდება. სინამდვილეში ძველ თბილისში რამდენიმე მეიდანი ჰქონდა. მათგან გამორჩეული ჩვენს მახსოვრობაში პირველი, რომელიც ამოტივტივდა, სწორედ ის არის მეიდანი ვახტანგ გორგასლის მოედანზე. სწორედ ამ ადგილს და მის ტერიტორიას გაგოცნობს დღეს ემილ ავდალიანი ვიდეობლოგში და გავიგებთ, საიდან მოდის მისი სახელწოდება და რა კავშირი აქვს ქართული ბიზნესის ისტორიებთან დღევანდელ ერთ-ერთ ყველაზე დატვირთულ ტურისტულ ცენტრს. მოგესალმებით, დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ თბილისის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ტერიტორიაზე. ეს არის მეიდანი და ის ვაჭრობა, რომელიც მიმდინარეობდა ამ ტერიტორიაზე. ძველ თბილისში ჩვენ გაგვაჩნდა რამოდენიმე სივრცე, სადაც აქტიურად მიმდინარეობდა ვაჭრობა. ერთ-ერთი მათგანი იყო თანამედროვე გუდიაშვილის ბაღი. მეორე სივრცე იყო თანამედროვე ერეკლე მეორის ქუჩასა და სიონის ტაძარს შორის მდებარე ტერიტორია, რომელსაც ისტორიულად როსტომ ბაზარი ერქვა. ხოლო თბილისელებისათვის ალბათ ყველაზე ცნობილი ტერიტორია, სადაც აქტიურად მიმდინარეობდა საუკუნეების განმავლობაში კომერციული გაცვლა-გამოცვლა, არის თანამედროვე მეიდანი, რომლის სახელწოდებაც ბევრჯერ შეიცვალა თბილისის ისტორიის განმავლობაში. მეიდანს თანამედროვე პერიოდში ჩვენ ვეძახით ვახტანგ გორგასლის მოედანს, თუმცა ძველად ამ ტერიტორიას გააჩნდა ბევრი სხვა სახელწოდება. მაგალითად, ვახუშტი ბაგრატიელთა შემონახულია ცნობა, რომ აღნიშნულ სივრცეს ადრე ერქვა ციხის მოედანი. ჟან შარდენის მოგზაურობისას ამ ტერიტორიას ერქვა სამხედრო მოედანი. აღნიშნული სახელწოდებების გარდა ჩვენ ასევე ვიცით, რომ აი ამ ტერიტორიას ერქვა შაინთ ბაზარი და ქვემო მოედანი. ისტორიული მეიდანი სტრატეგიულად მნიშვნელოვან ადგილას მდებარეობდა. ისევე როგორც დღეს ის აერთიანებდა ძალიან ბევრ ვიწრო ქუჩას, სადაც დიდი ვაჭრობა მიმდინარეობდა. ისტორიული მეიდანი ძველად მართკუთხა ფორმის იყო. ხოლო შემდეგ ჩვენ ბევრ ისტორიულ წყაროებში მოგვეპოვება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბევრი დამპყრობელი, რომელიც თბილისში შემოდიოდა, ხშირად აანგრევდა აღნიშნულ სივრცეს. ეს, როგორც ითქვა, სივრცე ინახავდა დიდ ქონებას, ყოველდღიურად აქ შემოდიოდა დიდი ნავაჭრი, არა მარტო თბილისის და ზოგადად აღმოსავლეთ საქართველოს მასშტაბით, არამედ სხვა ქვეყნებიდანაც. ძველად ეს იყო თურქული
ირანული და რუსული ნაწარმი. მეიდანს ასევე საკმაოდ ტრაგიკული ისტორიაც გააჩნდა, რადგან აღნიშნული ტერიტორია იყო ძალიან სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ციხესიმაგრე ნარიყალას აღებისათვის და ყველა ის დამპყრობელი, რომელიც შემოდიოდა თბილისში, ხშირად ბანაკდებოდა ისტორიულ მეიდანზე. მეიდნის სამხრეთ-დასავლეთით, არც თუ ისე შორს სამეფო დუქნებისგან იყო აგებული ერთი საინტერესო ეკლესია, რომელიც იყო წმინდა ეკატერინეს სახელწოდების მატარებელი. აღსანიშნავია ის, რომ ეს ეკლესია ბევრჯერ იყო დანგრეული, მაგალითად თემურ ლენგის დროს, აღა მაჰმად ხანის დროს და ზუსტად ასახავს იმ სივრცეს და იმ სტრატეგიულად მნიშვნელოვან ადგილს, რომელზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. მეიდანი, როგორც ტერიტორია დანარჩენი თბილისის აღებისათვის. თანამედროვე ქართულ, თუმცა წარმოშობით ნიდერლანდურ კომპანიაზე ვაგრძელებ საუბარს, Realtors G ქართულ ბაზარზე. 2017 წლის სექტემბერში შემოვიდა, თვის ბოლოსთვის კი მონაწილეობას ARIA Expo-ზეც აპირებს და გეგმავს. 6 თვის მუშაობის შედეგებს ჩვენ ვაჯამებთ სტუმრებთან ერთად და ვისაუბრებთ მათ სამომავლო გეგმებზე. ჩემთვის პატივია ამ რამდენიმე ხნის შემდეგ წარვადგინო სალომე საყვარელიძე, იგი ამ სააგენტოს Realtors-ის დამფუძნებელი მმართველი პარტნიორი დირექტორის გახლავთ. სალომე დილამშვიდობის, იხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. და მას მიგლობთ ასევე ჰერბენ ნაიმაიერს, იგი Realtors-ის პარტნიორია ამ შემთხვევაში და ჰოლანდიური კომპანია WhatsApp Software-ის დამფუძნებელი. Good morning. Good morning. I'll be more than happy if you will confirm that you can hear me. So, let's move to our first question. It's been a while, like a few months ago, while we introduced your company, yours to our, all of them covering BMG and our business TV BMG-ს და ჩვენს ბიზნეს ტელეპროგრამას მოგვიყევით უფრო მეტი იმის შესახებ თუ რამ მდგომარეობაშია დღეს თქვენი კომპანია დღეს ქართულ ბაზარზე. It's up to you to say it's preliminary results or not. But generally I'm interested why მე ვარ დაინტერესებული ზოგად მიმოხილვაში, რატომ არის დაინტერესებული ჰოლანდიური კომპანია ქართულ ბაზარში. ჩვენ გსურდა უბრალოდ საზღვარგარეთ გავსულიყავით როგორც ბიზნესი, არა მხოლოდ იმიტომ რომ ეს იყო აუცილებელი, მაგრამ იმიტომაც რომ ეს იქნებოდა საინტერესო გამოწვევა ჩვენ მქონდა შესანიშნავი მომსახურებამ და როდესაც საქართველოში მოგვიწვიეს ეს იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა ჩვენთვის და ძალიან კარგი ისტორია გამოვიარეთ. რამდენად სასიამოვნო გამოცდილება მიიღეთ ქართულ ბაზარზე. მთლიანად განსხვავდება ის გამოცდილება იმისაგან, რაც ჩვენ გამოვიარეთ ჰოლანდიურ ბაზარზე, მაგრამ ეს არის მზარდი ბაზარი, ევოლვირებადი ბაზარი, სადაც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ მთელი ჩვენი ცოდნა, მთელი ჩვენი ტექნოლოგიები და შევცვალოთ კონკრეტული საკითხები და სწორედ ამას ვაკეთებთ 15-20 წლის განმავლობაში. როდესაც მთელი ეს ტექნოლოგიები გაგაჩნია როგორც კომპანიას და გაგაჩნია მაღალი დონის მომსახურება, საკმაოდ კარგი გამოწვევაა რომ გავხდეთ საზღვარგარეთ. მიყვება თუ არა საქართველო იგივე ნაბიჯებს, რასაც 15-20 წლის წინ სხვა ქვეყნები მიყვებოდნენ, მაშინ როდესაც ეს მიმართულება, ბიზნესის მიმართულება გადიოდა განვითარების პირველ ნაბიჯებს. არის თუ არა ეს უნიკალური თუ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს არის მსგავსი იმ გამოცდილებისა, რაც გამოიარეს სხვა ქვეყნებმა. მაშინვე, როდესაც ჩვენ შემოვედით ქართულ ბაზარზე, ეს ბიზნესი განიცდის საკმაოდ სწრაფ ზრდას და არსებობს ახალგაზრდა პროფესიონალების საკმაოდ დიდი ჯგუფი, რომელსაც სურს ცვლილების შეტანა, რაც ხდება უკანასკნელი მრავალი წლის განმავლობაში უკვე, მათ სურთ მომსახურების დონის გაზრდა და ეს არის საკმაოდ მარტივი მათთან თანამშრომლობა ჩვენთვის.
different than they were say 10 or 15 years ago. და 15 თუ 20 წლის წინ რადიკალურად განსხვავებული სურათი იყო საქართველოში. სოლიარობა ისეთი დამრთხალი და შეშინებული არ ბოლო პერიოდში. ხმას ვერ ვიღებ გისმენდა. ხო. სალომეს მინდა ვკითხო მაშინ იმ სიახლეების შესახებ, რომელიც ქართული ბაზრისთვის აღმოჩნდა, როგორც რეალტორის ჯის შემოტანი, რა გადმოიტანეთ და რეალურად რას თავაზობთ? ჩვენ რამდენიმე თვის წინ მაყურებელს გავაცანით თქვენი შემოსვლის შესახებ ინფორმაცია ქართულ ბაზარზე, მაგრამ კიდევ ერთხელ რას წარმოადგენს რეალტორის ჯი და რეალურად რას თავაზობს მომხმარებელს და ვისთვის არის ის საინტერესო? რეალტორის ჯი წარმოადგენს ქართულ-ჰოლანდიურ უძრავი ქონების სააგენტოს. როდესაც გვქნით კომპანიას, ჩვენი თავარი მიზანი იყო, რომ შეგვექმნა ისეთი კომპანია, რომელიც მიაწვდიდა მომხმარებელს სწორედ იმ მომსახურებას, რასაც ის დღეს იმსახურებს საქართველოში. ჩვენი რეალტორები თავდაუზოგავად შრომობენ, რომ შეიძლება კარგი ხარისხის მომსახურება მიაწოდონ მომხმარებელს. ჰოლანდიური მოდელი ამ შემთხვევაში რა იყო? თავარი განსაზღვრელი ის უპირატესობა, რაც თქვენს კომპანიას დღეს ქართული ბაზრისთვის აქვს. თავარი განსაზღვრელი ალბათ იყო სწორედ ის ტექნოლოგია, რასაც ჰოლანდიაში იყენებენ, ის შიდა ბაზის სისტემა, პროგრამული უზრუნველყოფა და ასევე საიტი, რომელიც საკმაოდ დახვეწილია, მრავალ წლის გამოცდილი არის ჰოლანდიაში და საკმაოდ გაუმარტივდათ ჩვენს რეალტორებს ფუნქციონირება და მუშაობა ამ ხრივ საქართველოს. აღნიშნე დიდი სხვაობა ამ შემთხვევაში საქართველოს და ჰოლანდიის უძრავი ქონების ბაზარში. რა თქმა უნდა, ჰოლანდიური უძრავი ქონების ბაზარი საკმაოდ წინწასული არის, თუმცა ჩვენი ბაზარიც, უძრავი ქონების ბაზარიც საქართველოს დღეს განვითარების ეტაპზეა და სწორი მიმართულებით მივდივართ საკმაოდ და მომხმარებლების უმრავლესობა უკვე კარგად აქვს გააზრებული, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია პროფესიონალის დახმარება უძრავი ქონების ყიდვის, გაყიდვის ან გაქირავების პროცესში. რას იღებს თქვენი მომხმარებელი რეალტორის ჯისგან? იღებს კომფორტს, თანამედროვე მიდგომას და აღწევს სასურველ შედეგს უმოკლეს დროში და რაც მთავარია, აი უმარტივესი გზით. ესე მარტივად რომ ვთქვათ. Tell me, not me personally, to all of us, tell us a bit more about competitive advantages. Why? იმ უპირატესობების შესახებ, რომელიც თქვენს კომპანიას გააჩნია, რატომ უნდა აირჩიოს მაინც და მაინც რეალტორის ჯი მომხმარებლებმა? It is probably two things. მე ვფიქრობ, რომ ეს ორ ფაქტორთან არის დაკავშირებული. თუ კი შევხედავთ ამ უპირატესობებს, სავარაუდოდ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის მომსახურება. Sally and her team take the service in real estate service in Georgia to the next ჩვენი გუნდი საქართველოში მომსახურების განვითარებას უთხოვს ძალიან დიდ ყურადღებას. ისინი გადიან კონსულტაციას ამსტერდამის უდიდეს რეალტორებთან იმისათვის, რათა გააუმჯობესონ მომსახურების დონე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახლის ყიდვა ან გაყიდვა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებაა ცხოვრების განმავლობაში და ამას უნდა დაეთმოს შესაბამისი ყურადღება. სავარაუდოდ ცხოვრების განმავლობაში 2-3-ჯერ ხდება ასეთი რამ, შესაბამისად ეს უნდა მოხდეს დეტალურად, გათვლილად. და მეორე ფაქტორი დაკავშირებულია ტექნოლოგიასთან. მე სავარაუდოდ არ მჭირდება ამ ფაქტორის გამწობა და იმის ახსნა თუ რა მნიშვნელობა აქვს ტექნოლოგიას ამ საკითხში. მაგრამ ჩვენი კომპანია ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ასევე ტექნოლოგიურ განვითარებას და შეთავაზებას განვითარებული ტექნოლოგიებისა ჩვენი მომხმარებლებისათვის, შესაბამისი რჩევების მიცემას. So two things probably. და შესაბამისად ეს ორი ფაქტორი და ამ ორი ფაქტორის შესაბამის სტანდარტებზე განვითარება უზრუნველყოფს ჩვენს უპირატესობას. მე მაინც მაინტერესებს ამ შემთხვევაში ჰერბენის ნავსაუბრიდან გამომდინარე რა არის ის განსაკუთრებული პროდუქტები უпроსტად და სერვისები რომლითაც გამოირჩევა კომპანია და რას თავაზობთ დღეს? პირველ რიგში დავიწყებ მოდი საიტიდან, რადგან საიტი საკმაოდ უნიკალური და გამორჩეული არის სხვა ქართული საიტებისგან. ონლაინ რეჟიმში არის შესაძლებელი, რომ დასვათ ნებისმიერი შეკითხვა ნებისმიერ ქონებაზე რეალტორს პირდაპირ ავტომატურად მიიღებთ პასუხს. ასევე შესაძლებელია დაჯავშნოთ ვიზიტი პირდაპირ ქონებაში. ეს ძალიან მოწონთ მომხმარებლებს, განსაკუთრებით კი უცხოელებს, იმიტომ რომ სწორედ ასეთ მომსახურებას არიან ისინი მიჩვეული. მეორეს მხრივ კი არის კადრები, ადამიანები, რეალტორები, რომლებიც საკმაოდ გაწვრთნილები არიან
დახელოვნებულები ამ საქმეში გამოცდილებით ადგილობრივი უძრავი ბაზრის ცოდნით და ასე ვთქვათ მათი დახმარება უძრავი ქონების ყიდვის, გაყიდვის, დაქირავების პროცესში საკმაოდ მნიშვნელოვანია და მე მინდა იმ 6 თვიან გამოცდილებიდან გამომდინარე კითხოთ, რომელიც უკვე გავჩერება 6 თვე ბევრი არ არის, მაგრამ დაარწმუნებული ვარ, სანამ ბაზარზე გამოჩნდებოდეთ, მაშინაც შეისწავლეთ ეს მიმართულება. ეგრეთ წოდებული მაკლერები, რომლებიც ტრადიცია საქართველოში, რეალურად ყველა წესს გარეშე მომუშავე ადამიანები, რომლებიც თვითონ ქმნიან წესებს, ადგენენ და შესაბამისად ამ წესებით ურთიერთობ მათთან. რამდენად რთული იყო, ან რამდენად იყო მომხმარებლის მხრიდან განსხვავებული მოთხოვნები, როდესაც უკვე როგორც კომპანია ისე ჩნდება თქვენთან ურთიერთობისას და გარკვეულ წესებსა თუ ჩვევებს მიჩვეული ადამიანები რამდენად გადმოეწყნენ ამ ემაზე და რამდენად გაიზარდა ამ 6 თვის განმავლობაში რეალურად მოთხოვნები თქვენი მისამართით. კი ბატონო, გიპასუხებთ ამ შეკითხვაზე. რა თქმა უნდა, გარკვეული მოლოდინები გქონდა, როდესაც კომპანიას ვაარსებდით, გარკვეული ბაზრის კვლევაც ჩავატარეთ, თუმცა ასეთ შედეგს და ასეთ წარმატებას ნამდვილად არ ველოდით, იმიტომ რომ ქართულმა მომხმარებელმა საკმაოდ თბილად მიგვიღო, ასე ვთქვათ, დაინახა ხარისხი და დააფასა ეს ხარისხი. და ამ სულ რაღაც 6 თვის განმავლობაში მოვახერხეთ ის, რომ არაერთ ოჯახს დავეხმარეთ ახალი ბინის და სახლის შეძენაში და არაერთ კომპანიას ოფისის თუ კომერციული ფართის დაქირავებაში და აქედან გამომდინარე ჩვენთვის მთავარი სწორედ ეს შედეგია, როდესაც ჩვენ ხედავთ კმაყოფილ მომხმარებელს. კიდევ ერთ კითხვას დავსვამ იმის გადავალ, როგორ ხდება ინფორმაცია, როგორ იყრის ინფორმაცია თქვენთან თავს ამ შემთხვევაში მესაკუთრეები არიან განთავსებლები თუ თქვენ ხართ მომძიებელი ამ ინფორმაციას? ორივე მხრივ ხდება, ძირითადად საკუთრები აქტიურობენ, რადგან უნდათ რომ მათი განცხადებები მოხვდეს ჩვენ საიტზე. გარკვეული ასე ვთქვათ სტანდარტი გვაქვს, ანუ არ თავსდება ჩვენთან ცუდი ხარისხის სურათებიანი და აქედან გამომდინარე ჩვენი რეალტორები თვითონ უზრუნველყოფენ იმას, რომ იყოს მაღალი ხარისხის სურათები, კარგი აღწერა მქონებაზე და შესაბამისად ეს ყოველივე ეს დამუშავება ასე ვთქვათ განცხადების უზრუნველყოფს იმას, რომ შედეგი არის ძალიან მალე და ხარისხიანი შედეგია და სასურველი მომხმარებლისთვის. მომხმარებელს რამდენიმე თემაზე ერთდროულად ფიქრი და რეალურად ორიენტირებულია კონკრეტული ქონების შეძენაზე ან Resume Salome will now speak about your plans and საუბრობს თქვენი გეგმების შესახებ. After resuming these first 6 months და ამ 6 თვიანი მუშაობის შეჯამებას ახდენს, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამაზე დეტალურად საუბარი და იმის დეტალურად განხილვა თუ რა ხდება ქართულ ბაზარზე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. Taking into consideration your software იღებს ანგარიში თქვენს პროფილს, რომელიც აქცენტს აკეთებს ახალ ტექნოლოგიებზე, ეს არის საკმაოდ საინტერესო მიმართულება, რადგან როდესაც real estate is a very essential part of our economy. It's definitely growing. საუბრობთ ამ ბიზნესის ამ მიმართულებაზე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ქართული ეკონომიკის განვითარებისათვის. ჩვენ აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ეს მიმართულება იზრდება საკმაოდ სწრაფად. Achievements, yes. Yeah, but it's I can relate to that because even I come from Holland. We are also small. მოვდივარ ჰოლანდიიდან, რომელიც ასევე არის ძალიან პატარა ქვეყანა, მაგრამ ტექნოლოგიებთან დაკავშირებული საკმაოდ საინტერესო ფაქტორი არის ის, რომ ტექნოლოგიების გამოყენების გზების გამო აღარ აქვს მნიშვნელობა იმას, ქვეყანა განვითარებულია თუ არა ტექნოლოგიების მხრივ, რადგან ტექნოლოგიები გვხვდება ყველგან, ისეთ პატარა ქვეყანაშიც კი, როგორც არის საქართველო, რომელსაც გააჩნია რეალტორების საკმაოდ მცირე რაოდენობა, შეუძლია მიიღოს საკმაოდ დიდი სარგებელი ტექნოლოგიებისაგან, რომლებიც კომპანიას შემოაქვს. Advancement when it comes to technology in real estate. So the borders are there and that would ის საზღვრები, რომლებიც წარსულში აქ არსებობდა, to make use of technology. უკვე გადალახულია, შეიძლება ითქვას. Also of course it has to do with რა თქმა უნდა ეს დაკავშირებული ასევე განათლებასთან, წინსვლა ყოველთვის არის დაკავშირებული განათლებასთან. ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ ჰოლანდიაში, ტექნოლოგიების გამოყენება იქნება ეს მომსახურება ყოველთვის პირველ ადგილზე დგას განათლება, რადგან ჩვენ სულს განათლების მიწოდება ადამიანებისათვის, ჩვენი პროგრამების, ჩვენი ტექნოლოგიების შესახებ და იგივეს გაკეთება აქვს სულს საქართველოში. რადგან ტექნოლოგიები და ეკონომიკა არის გადაბმული ერთმანეთთან. Me personally, I mean, my generation will be witnessing მე მედოვნებ, რომ ჩემი თაობა მოესწრება the advantages of the technologies ამ ტექნოლოგიური საუკუნის უპირატესობებს და ბიზნესის ამ მიმართულების განვითარებას. But
სალომე, ამ ყველაფრისთვის მაინც ძალიან მნიშვნელოვანია იგივე WhatsApp-იდან და ჰერბენის თქვენი სხვა უცხოური კონტაქტებიდან გამომდინარე ჩართულობა საიმისოთ, რომ რა გეგმები გაქვთ? რამდენად არის ეს გეგმები თანხwebdriver-ში, რომ არა მხოლოდ თქვენი შემოსავალი გაიზარდოს, რაც უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩვენთვის, მთელი ბიზნესისთვის, მაგრამ მეორეს რიგ ბაზარი განვითარდეს და განვითარდეს სწორი მიმართულებით. რა თქმა უნდა. ამ ეტაპზე ვთვლი, რომ საკმაოდ სწორი მიმართულება გვაქვს არჩეული. ვცდილობთ მომხმარებლამდე მივიტანოთ ის ინფორმაცია, რომ არსებობს ასეთი სახის სერვისი. რეალურად შესაძლებელია მარტივად ძალიან მიიღო ის, რაზეც აქამდე ბევრი წვალობდა და ძალიან 1000 საიტზე უწევდა განცხადების განთავსებდა. რა თქმა უნდა, რეკავათას განცხადებაზე უამრავი უკვე გაყიდულია, არასწორი ინფორმაცია ბევრ საიტზე მითითებული და ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ შევცვალოთ მსოფლმხედველობა და გაიაზროს მომხმარებელმა, რომ რასეთი მნიშვნელოვანია პროფესიონალების დახმარება. თვის ბოლოს გეგმები უნდა ვეკითხო, კიდევ ისინი წარმოდგენილები იქნებიან გამოფენაზე, აქ არეაზე, area expo-ზე, აქ როგორი არის, ანუ რას აპირებთ, აქ თქვენ რითი იქნებით წარმოდგენილი? area expo-ზე როგორც იცით არის უძრავი ქონების გამოფენა გაყიდვა, რომელიც პირველად სტარდება საქართველოში. ჩვენ area expo-ზე ვიქნებით როგორც უძრავი ქონების სააგენტო წარმოადგენელი, წარმოადგენთ ჩვენს საკუთრებაში ჩვენ არსებულ უძრავ ქონებებს და ასევე დამთვალიერებლებს ნებისმიერ დროს ამ 3 დღის განმავლობაში შესაძლებლობა ექნებათ, რომ დეტალური ინფორმაცია მიიღონ ჩვენი სერვისების შესახებ. და ასევე მინდა ვთქვა, რომ ხერბენის დროის სიმცირიდან გამომდინარე, მაინც მოვახერხეთ და საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების აგენტოსთან ერთად ტექნოპარკში ხვალდაგეგმილი არის ლექცია და საკმაოდ საინტერესო იქნება ეს ტექნოლოგია და განვითარება ვისაც საინტერესებს, ყველას ურჩევ რომ დაესწროს. სალომე საყვარელიძე, უძრავი ქონების სააგენტო Realtors-ის დამფუძნებელი და მმართველი დირექტორი, ჩვენთან ერთად იყო ასევე ჰერბენ ნოიემაიერი, უძრავი ქონების სააგენტო Realtors-ის პარტნიორი, იგი სოციალურ ჰოლანდიური კომპანია WhatsApp software-ის დამფუძნებელი გახლავთ. Our pleasure hosting you. Thank you for being with us. სალომე, დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. მოკლე რეკლამაზე გავალთ, სტუმრებს გავაცილებთ და შემდგომ უკვე შემდეგი თემით კომპანია გალფის მორიგი აქცია გავერთიანდეთ კვლავ სიცოცხლის გადასარჩენად. გალფი არ ეშლის თავისას და მორიგ მნიშვნელოვან აქციას აანონსებს. ან ჯამში უფრო ის შეიძლება ითქვას, რომ აგრძელებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გავერთიანდეთ სიცოცხლის გადასარჩენად კომპანია გალფმა უკვე მეორედ დაიწყო უპრეცედენტო და მასშტაბური აქცია, რომლის ფარგლებში შეძენილი თითოეული ლიტრი საწვავიდან 3 თეთრი სოლიდარობის ფონდში გადაირიცხება და ონკოლოგიით დაავადებული ბავშვების და 22 წლამდე ახალგაზრდების დიაგნოსტიკასა და მკურნალობას მოხმარდება. როდემდე გაგრძელდება აქცია და როგორ უნდა ჩავერთოთ მასში, დეტალები სიუჟეტში ვნახოთ, კიდევ უფრო მეც უკვე სტუმრებისგან შევიტყობთ.
1 ლიტრი გაყიდული საწვავიდან 3 თეთრი სოლიდარობის ფონდში გადაირიცხება. ასეთია კომპანია გალფის წინა სააღდგომო მასშტაბური კამპანია, რომელიც 26 მარტიდან 8 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება და ჯამში მოგროვებული თანხა ონკოლოგიური დაავადებების მქონე ბავშვებისა და ახალგაზრდების დიაგნოსტიკასა და მკურნალობას მოხმარდება. სიკეთე გადამდებია, ხოლო კეთილსაქმეში მონაწილეობის მიღება შეუძლია ნებისმიერს. მთავარია საწვავის შეძენის დროს გამოიყენოთ გალფ-ქარდის ბარათი. ასევე კამპანია სრულიად გამჭვირვალედ მიმდინარეობს და თანხის დონაციის პროცესისათვის თვალყურის დევნება მომხმარებელს ლაივ რეჟიმში სპეციალურად შექმნილ ვებგვერდზე შეუძლია სახელწოდებით გავერთიანდეთ ჯი. ჩვენ გვინდა რომ მსგავსი ტიპის აქციით ბაზარზე შევქმნათ სხვადასხვა პრეცედენტი. ერთ-ერთი არის ბიზნესის ჩართულობა, თუ როგორ შეიძლება ბიზნესმა მონაწილეობა მიიღოს სხვადასხვა გაჭირვებული ადამიანების დასახმარებლად და ჩვენ გვინდა რომ ამაში მონაწილეობდნენ როგორც მომხმარებლები, ჩვენი კომპანიის წარმომადგენლები და ასევე ის ორგანიზაციები, რომლებიც ორგანიზებას უწევენ სხვადასხვა ღონისძიებებს. ახლა სოლიდარობის ფონდი არის საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ფონდი, რომელიც ბოლო პერიოდში ძალიან კარგ და კეთილ საქმეს აკეთებს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათ შეუძლიათ ამ თანხების სწორი მიმართულებით განსაზღვრა, ჩვენ გვევალება ამ თანხების მობილიზება. მსგავსი ტიპის საქველმოქმედო აქცია კომპანიამ წინა საახალწლო პერიოდშიც განახორციელა, რომლის ფარგლებშიც სოლიდარობის ფონდის ბენეფიციარებისათვის მთლიანობაში 62,753 ლარი იქნა მობილიზებული, რომლის შედეგადაც არაერთ ადამიანს შეუნარჩუნდა სიცოცხლე და ამ გაერთიანების მთავარი მიზანიც სწორედ ეს არის, რომ ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე არც ერთი ბავშვი და ახალგაზრდა არ დარჩეს მკურნალობის გარეშე ფინანსების არ ქონის გამო. ჩვენ ჩემს შვილზე პრობლემა შეგვექმნა რაღაც 2 წელიწადნახევრის წინ და დაგვჭირდა მკურნალობაში ოპერაციის თანხების კონსოლიდაცია. ჩვენ თვითონ მოვახდინეთ მობილიზაცია, მაგრამ შემდგომ მკურნალობა იყო რაღაც 2 თვე-ნახევარი ცხოვრობდით იქ სტამბულში მკურნალობდით და გავიარეთ გარკვეული მკურნალობა, მნიშვნელოვანი კურსი, სადაც სოლიდარობის ფონდმა სერიოზული თანხით დაგვეხმარა. და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა მას გადაუხადო ამისათვის, არა მარტო მე უამრავი ადამიანია ესეთი, ვინც ამ სოლიდარობის ფონდისგან გარკვეულ დახმარებას იღებს და ცხოვრებაში სიცოცხლის ბედს უწყვეტავს თვითონ პაციენტს. აღსანიშნავია, რომ 2014 წლის 1 ივნისიდან დღემდე სოლიდარობის ფონდმა საქართველოსა და მის ფარგლებს გარეთ სიმსივნით დაავადებული დაახლოებით 470 ბავშვისა და ახალგაზრდის მკურნალობისა და დიაგნოსტიკის დაფინანსება დაამტკიცა. თუმცა ეს რიცხვები მზარდია, ხოლო თითოეული სიცოცხლის გადასარჩენად უკვე დღიდან ყველა მოქალაქეს შეიძლება ჩართვა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის მომენტი, რომ სოლიდარობის ფონდი სრულიად გამჭვირვალე არის და 100% იმ თანხისა, რაც შემოდის შემოწირულობის სახით ფონდში მთლიანად ხმარდება ბავშვების მკურნალობას და დახმარებას იმ ოჯახების. ამიტომ მინდა ვიცოდეთ, რომ თითოეული თეთრი, რომელიც არის ამ ფონდში, ამ თეთრის უკან დგას ბავშვის სიცოცხლე და დგას იმ ოჯახების კეთილდღეობა და ბედნიერება, რომელიც სადაც ეს ბავშვები იზრდებიან. ამიტომ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი და სრულიად გულწრფელი მადლიერება გამოხატო კომპანია გალფის მიმართ იმ უდიდესი წვლილისთვის და დახმარებისთვის, რაც მათ გაიღეს ამ ოჯახების კუთხით. ეს არის საუკეთესო შანსი იმისა, რომ ერთობლივად ვიბრძოლოთ სიცოცხლისთვის. გავერთიანდეთ დღეიდან მათთვის, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება. სიკეთე კი გადამდებია. და ნინო ჯიბლაძე, გალფის ვიცე-პრეზიდენტი, არის ჩვენთან ერთად. ასევე მასპინძელ დია მაკაცარიას, სოლიდარობის ფონდის აღმასრულებელ დირექტორს, მოგესალმებით დილა მშვიდობის. ბიჭო, მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს გალფის აქტივობაზე, იას თან მართლა ძალიან ბევრი კითხვა გვაქვს 2017 წლის მონაგარი, გეგმები 2018 წელს და გვაინტერესებს ფონდის საქმიანობაზე, რაც შეიძლება მეტი რო ვიცოდეთ. Ինչო, მე რასაც უყურებ, თქვენ გაჩერებას არ აპირებთ და ბოლომდე აპირებთ დონაციას იმ ამბავში, რასაც იმ საოცარ ამბებში, რასაც ფონდი აკეთებს. გისმენთ ყურადღებით. კი, ნამდვილად, გიორგი, პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ ტელევიზიას, იმიტომ რომ მოგვიწვიოთ, იმიტომ რომ ამას ესე კარგად აშუქებთ და ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტები იყო გაკეთებული სიუჟეტში და მართლა ერთი იმხელა საქმეა, როდესაც თქვენ გვეხმარებით ასეთი ინფორმაციის გავრცელებაში. არ არის ნამდვილად პატარა ამბავი. მადლობა თქვენ. დღესდღეობით ეს ცოტა რთულად ხდება. როგორც ვიცით, ჩვენს სატელევიზიო სივრცეში იმ კანონების გამო, რომელიც გვაქვს და სამწუხაროდ. მადლობთ იმისთვის, რომ ჩვენ მოგვიწვიეთ და მოკეთ ამაზე ვსაუბრობთ დღესდღეობით. სიუჟეტში ძალიან კარგად ითქვა
როგორ მოხდა წინა პერიოდში და წინა საახალწლოდ 2 კვირა მიმდინარეობდა აქცია და 62700 ლარის მობილიზება მოხდა, რაც მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად არ არის პატარა თანხა, განსაკუთრებით ისეთი ფონდისთვის, საიდანაც თითოეული თეთრია, ამას ძალიან დიდი ხაზი მინდა გავუსვათ იამეც ილაპარაკებს, მაგრამ ეს ფონდი არის აბსოლუტურად თავისუფალი გადასახადებისგან, აბსოლუტურად თავისუფალი იმისგან, რომ ვინმეს უნდა უხადოს ან ხელფასი, ეს ფონდი სხვანაირად ფინანსდება და მე ზუსტად იმიტომ ვარ ესეთი მხარდამჭერი ამ ფონდის, რომ თითოეული თეთრი ჩვენი კომპანიამ ეს ვიცით, გააზრებული გვაქვს, რომ ის მთელი თანხა რაც შედის ფონდში, იგივე ხმარდება მითის ბავშვებზე. დიდი სურვილი გვაქვს იმისი, რომ ესეთი ბავშვები საერთოდ არ არსებობდნენ საქართველოში და უფრო და უფრო დიაგნოსტიკას მოხმარდეს ის თანხები, რომელიც შეგროვდება და ესეთი ფონდები შეაგროვებენ, მაგრამ ჩვენ დღესდღეობით არ გვაქვს უფლება, რომ მარკეტინგი ვაწარმოოთ მხოლოდ და მხოლოდ დადებითზე. მე ამის კატეგორიული წინააღმდეგი ვარ და როდესაც ჩვენს დირექტორს პირველად მოუვიდა ეს იდეა, რომ დავეხმაროთ სოლიდარობის ფონდს, მეორე ეტაპზე უკვე ძალიან ვთხოვე, რომ ისევ ყოფილიყო სოლიდარობის ფონდი და არ ყოფილიყო რამე პოზიტიური, მაინდა-მაინც ისეთი რაღაცა ჭრელაჭრულა აქცია, რომელიც შეგვიძლია ნებისმიერ სხვა დროს დავგეგმოთ. წინა სააღდგომოდ ვაძლევთ ხალხს საშუალებას, რომ ისევე ჩვენი გაერთიანებით მოვახდინოთ ამ დიდი თანხის შეგროვება. ეს წელიწადში 2-ჯერ მე მგონი უკვე რაღაცა სერიოზულ თანხასთან შვეიცარია კი არის, მაგრამ მემადროვეთ მარკეტინგული ნაწილი. ანუ გამოდის, რომ გალფის CEO თქვენთან ერთად იღებს კონკრეტულ გადაწყვეტილებას. ჩემი კითხვა არის ძალიან მარტივი. ნიშნავს თუ არა ეს, რომ გალფი ამას გააგრძელებს მუდმივად, იმიტომ რომ აქ წვეთა თითქმის ნინო აღარ იყო. რო ავიღოთ ეს ვარიანტი, ანუ ფონზე ცხადია ცალკე ვისაუბროთ, მე ამ შემთხვევაში გალფის ჩართულობა მაინტერესებს. ყოველთვის უმზადებთ ხოლმე რაღაცა სიურპრიზ თვითონ მოსულებს უკვე ჩვენთან ქსელში საწვავის შესაძენად წინა საახალწლო და წინა სააღდგომოდ. და აი ხა ეს 2-ჯერ მივეცით მათ საშუალება, რომ ის სამი თეთრი, რომელსაც ფაქტობრივად მომხმარებელი ძალიან ვერ გძნობს მის ბიუჯეტს, რომ ეს აწვევა. სამაგიეროდ ეს როდესაც ეს თანხა აკუმულირდება, საკმაოდ სერიოზულ თანხებთან გვაქვს უკვე საქმე და აი ასე ვაძლევთ საშუალებას, რომ თვითონაც მიიღოს მონაწილეობა ამ კეთილ აქციაში, ესე დავარქვით, კეთილი აქცია. მე მინდა გითხრათ, რომ აი ბოლო პერიოდში არის ყველანაირად საქართველოში არა მხოლოდ თუმცა სოფლიოში რაღაცა ესეთი ტენდენცია, რომ თითქოს მომხმარებლამდე არ უნდა მიიტანო ნეგატივი. მე მგონია, რომ ეს პირიქით ეს არის პოზიტივი. განათლების სფეროსაც როცა შესაძლებლობა აქვთ ადამიანებს ერთი იდეის და მithumetes ასეთი საქმის გარშემო. მე ხა გავჩუმდები კაპიტონიას მივცემ საშუალებას, მოგიყვეთ უკვე ისეთი კარგი რაღაცეები, რასაც მე დრო გავიდა, საკმაოდ დიდი დრო გავიდა, ყოველ შემთხვევაში ეს იყო, ვიდრე თქვენ გახდებოდით აღმასრულებელი დირექტორი ფონდის, რომ თუ არ ჩავთვლით გალფის მსგავს შემთხვევებს, მე არ ვქონია არასდროს საშუალება დამაინტერვიუებინა ფონდის წარმომადგენელი ამ სტუდიაში. მე მართლა მაინტერესებს 2017 წლის მონაგარი. მე ვიცი, რომ ეს არის განსაკუთრებით თბილი და კარგი მოსაყოლი ამბავი, იმიტომ რომ ეს არის ის შედეგები, რითაც მართლა შეუძლია, რომ ფონდს იამაყოს, ასე რომ გისმენთ ყურადღებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით, მართლაც პოზიტიურია ეს ყველაფერი, ვინაიდან ფონდში შემოსული თითოეული ლარი, რადგან ხმარდება ბენეფიციარს, ეს არის მისთვის იარაღი, ეს არის მისთვის იმედი, რომ დაამარცხებს დაავადებას და ეს მაგ შემთხვევაში არის ტოლფასი ალბათ ყველაფრის, რაც კი შეიძლება არსებობდეს შესაბამისად, ეს არის უდიდესი პოზიტივი. გალფის მიმართ მადლობით დავიწყო, რადგან საშობაოდ და სააღდგომოდ ალბათ ამაზე უფრო დიდ სიკეთეს ვერაფერს გააკეთებ ადამიანი, რადგან ნინჩოც იცნობს და იცის თითოეული მათგანი და ჩვენ გვაქვს ერთი რგოლი, სადაც ჩვენ გამოჯანმრთელებული ბენეფიციარი ამბობს, რომ თითო ლარიც კი ვინც გადარიცხა სოლიდარობის ფონდში შეუძლია ქუჩაში ამაყად იაროს და ეს ნამდვილად ესია და აქედან გამომდინარე გალფს შეგიძლიათ ძალიან თამამად და ამაყად განაგრძოთ იგივე ჩვენი მიმართულებით. ჩვენი მიმართულებით იგულისხმება ქველმოქმედება და არა მხოლოდ სოლიდარობის ფონდი, რადგან ძალიან ბევრი პროგრამა მუშაობს, მაგრამ არ არის საკმარისი ის თანხები, რომლებიც მობილიზდება, კერძოდ ონკოლოგია არის
საკმაოდ ძვირადღირებული დაავადება კურნალობის თვალსაზრისით შესაბამისად არც ჯანდაცვის სამინისტროს და მერის მუნიციპალური პროგრამები საკმარისი არ არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ამიტომ საჭიროება გახდა ეს ჯერ კიდევ 2014 წელს პრემიერის ინიციატივა გახდა და იქიდან მოყოლებული ფონდი ყველანაირ ხარდაჭერას უცხადებს არა მხოლოდ ფინანსურს რაც მინდა აღვნიშნო ეს მე დამხვდა და შემიძლია თამამად ვისაუბრო ამაზე რომ ეს არის ფონდი სადაც ადამიანები მორალურ ხარდაჭერასაც იღებენ და ძალიან ბევრ საკითხს რომელსაც აწყდებიან სტრესულ მდგომარეობაში და მათთვის ეს პრობლემურია გადასაჭრელად ფონდი ითავსებს და უჭრის მათ. ვიდეო ახსენეთ და ნიჩო მინდა ვიდეოსთან დაკავშირებით თქვენგან თანაც მოვიკითხო როგორც ეს ვიდეო სპეციალურად არის დამზადებული რას ეძღვნება და რისთვის გაკეთდა მათ შორის რას ნიშნავს როდესაც ასეთი თქო მოწოდებები არსებობს. ჩვენ გვაქვს ორი ვერსია ვიდეოსი ერთი არის სოლიდარობის ფონდის მიერ მომზადებული უფრო ხანგრძლივი ვიდეორგოლი სადაც ბავშვები მათი მშობლები მათი ახლობლები საუბრობენ და ეს არის ძალიან ემოციური ვიდეო იმიტომ რომ ეს გადარჩენილი ბავშვები არიან საოცრება აი მართლა არ ვიცი თვითონ ბავშვი გეუბნება რომ შენ როცა ერთ ლარს მაინც რიცხავ და ყველა ადამიანს შეუძლია ეს არ არის მხოლოდ კომპანიის ან რომელიმე ორგანიზაციის პრივილეგია შეუძლია ყველა ადამიანს აი როდესაც ფონდში რიცხავ თუნდაც თვეში ერთ ლარს ან ხუთ ლარს რომელიც ჩემ ბიუჯეტს ნამდვილად არ აზარალებს ამითი შენ ეხმარები ისეთ ბავშვებს რომელიც გაგიჟდები რომ ნახავ როგორ საუბრობენ იმაზე როგორ გადარჩენ როგორ დაამარცხეს სიკვდილი და მგონია რომ ამაზე დიდი ბედნიერება რომ შეიძლება ადამიანის სიცოცხლე შეუნარჩუნო არ არის არაფერი. ია რა დამოდება გნა. დიახ დავწერე თუ შეიძლება რადგან გალფის აქცია უპრეცედენტოა და მასშტაბური თუმცა ის ერთი ლარი რომელიც სტაბილურად მიკროდონაციით იგივე ხელფასებიდან ირიცხება ფონდში არის ძალიან მნიშვნელოვანი რადგან ეს არის სტაბილურობის შეგრძნება. ფონდს რადგან რაღაც გარკვეული სტაბილურობის განცდა აქვს რომ თვიდან თვემდე შეუძლია რომ ორიენტაცია იყოს რაღაც გარკვეულ შემოსავალზე, შემდგომ უკვე უფრო თამამად შეუძლია გასცეს გარკვეული გარანტიები ამა თუ იმ მიმართულებით ბენეფიციარების მკურნალობის დროს. მოდით ვიდეო ნახოთ ახლა რომელზეც მეტი პოზიტივი არის დილიდან, მოდი ნახოთ ახლა კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ვიდეო. ბავშვების ჯანმრთელობა თითოეული ადამიანისათვის უპირველესი საფიქრალი და საზრუნავია. თუმცა ჩვენ გარშემო არსებობენ ბავშვები, რომლებიც ყოველდღიურად იბრძვიან საკუთარი ჯანმრთელობისა და სიცოცხლისათვის. სიცოცხლისთვის, რომელიც ასე განსაკუთრებულად უყვართ და უხარიათ. მათ ყველაზე მეტად სჭირდებათ ჩვენი დახმარება. კომპანია გალფი კვლავ გთავაზობთ ყველაზე მასშტაბურ და კეთილ აქციას. თქვენ მიერ გალფში შეძენილი თითოეული ლიტრი საწვავიდან 3 თეთრი სოლიდარობის ფონდში გადაირიცხება და ონკოლოგიით დაავადებული ბავშვების დიაგნოსტიკასა და მკურნალობას მოხმარდება. გავერთიანდეთ ბავშვების სიცოცხლისათვის. ეს BMG-ს ეთერია, ჩვენ ყოველთვის და მუდამ დავუთმობთ ეთერს ასეთ თემებს. აქ სენტიმენტი უადგილოა ნებისმიერი და ჩვენ უბრალოდ მოხარული ვართ და ამ ყველაფრის ნაწილი ვართ. კიდევ ერთხელ მადლობა ჩვენ სტუმრებს რომ არიან ჩვენთან ერთად, თუმცა კითხვები ამით არ ამოწურულა. ია, ერთლარიანი დონაციები ყოველთვიური ამას წლების განმავლობაში უყურებ, ჯერ კიდე წინა მენეჯმენტის დროს, თუ არ ვშთები, ნინა კობახიძეს ხვევი როცა იყვნენ ფონდის მენეჯმენტში. მადლობა მათ და თქვენ დღევანდელი ჩართულობისთვისაც. მე მაინტერესებს სხვა ბიზნეს კომპანიები რამდენად აქტიურობენ და რამდენად ხილულია მათთვის ფონდთან თანამშრომლობა. მე ამას პროვოცირებისთვის არ ვამბობ მხოლოდ თუმცა ამისთვისაც არც ამას ასე ვთქვათ მოვისაკლისებ ჩემ ნარატივში, იმიტომ რომ მინდა რაღაც დონეზე სწორება გალფთან იყოს ამ აქტივობიდან გამომდინარე და რამდენად აქტიურობენ ისინი. ძალიან კარგი იქნებოდა რომ სწორება იყოს გალფთან, რადგან კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მსგავსი ტიპის მასშტაბის აქცია კერძო კომპანიის მხრიდან იშვიათია, რაც შეეხება სხვა კომპანიებს მე არ შემიძლია არ ვთქვა მადლობა მათი მისამართით, ვინც ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ტიპის დონაციები. ეს არის როგორც ერთლარიანი შემოწირულობა ხელფასიდან ან 1 ლარზე მეტი, ეს უკვე გამომდინარეობს თვითონ ნებასურულის მიხედვით, ზოგადად შემოწირულობა გულისხმობს თავისთავად ნებაყოფილობითობას. რაც შეეხება კერძო კომპანიების მხრიდან ორი ტიპის ეს არის
როგორც ფინანსური შემოწირულობა, ასევე მათი საქმიანობის სფეროდან გამომდინარე და ესეც ძალიან დიდი მხარდაჭერაა ჩვენთვის. არის ესეთი კომპანიები, არ ვიცი ზუსტად არის თუ არა შესაძლებლობა დასახელოთ. იგივე Betterfly, რომელიც თავისი პროდუქცია პროფილი, საქმიანობა სოციალური მედიის კუთხით, ასევე სხვადასხვა მიმართულებით, რომელიც გვჭირდება ჩვენ და იგივე Movement TV მაგალითად, რომელიც გვიმზადებს ფილმებს და ასე შემდეგ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერაა, რადგან მოგეხსენება ჩვენ ფონდი საქველმოქმედოა და ჩვენ არ შეგვიძლია რომ ამაში თანხები დავხარჯოთ. შესაბამისად, ყველა შემოსული ვარი, რომელიც ასეთი აქტივობებით გროვდება, ხმარდება მხოლოდ დიაგნოსტიკასა და მკურნალობას. აქედან გამომდინარე, ყველა ტიპის დონაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ გვაქვს ახლა სიახლე, გვინდა ძალიან დაინერგოს და თქვენი გადაცემა გვინდა შემდგომში ესე ვთქვათ, გვეწვიოთ და მოგიყვეთ ამის შესახებ, მაგრამ ახლა დავაანონსებ პროდუქტში ინტეგრირება. რომ პროდუქტში იყოს ამა თუ იმ კომპანიის გარკვეული, აი როგორც გალფის შემთხვევაში ეს რო გახდეს ესე ვთქვათ გადამდები და ყველა კომპანიას კონდეს რაღაც გარკვეული თავისი შემოთვლილი რეალურად ფაქტიურების რომელიც გავსაქვთ შემოთავაზებული. აქ ტიპიურად სხვა პლეისმენტი დაანონსა, ეხლა იამაკაც არიან, ალბათ უახლოეს მომავალში ჩვენ გვექნება საუბარი ტიპიურად სხვა ინტეგრირებაზე, უკვე კონკრეტულად იმ პროდუქციაში, რაც სხვადასხვა კომპანიები აწარმოებენ, თუ შემოაქვთ საქართველოში. მაგრამ სწორება მაინც თქვენზეა ნინჩო. რა მოიფიქრეთ თქვენ? გიორგი დევაძე ხო არ ახსენეთ შემთხვევით, მასთან ქონდათ ეს ვთქვათ კონსულტაცია? გიორგი დევაძესთან გქონდა კონსულტაცია. გიორგი არ მოიშვა ამ ამბავს, მოკითხვა ჩვენგან. კი, და მთელი მენეჯმენტი, არა, ძალიან ჩვენი მენეჯმენტი ყოველთვის არის მზად, რომ შემოვიდეს ესეთი იდეა. გადასწორებით შემბრალია, რომ ნინჩო აქ არის იასთან ერთად და ესე გავაგრძელებ მომავალში, რომ დაჟინებით მოვიდნენ და მოგვიყნენ იმ სამაგალითო საქმეების შესახებ, რომელიც გადამდები უნდა იყოს სხვა კომპანიებისთვის. მით უმეტეს, თუ სოლიდარობის ფონდი ამის რამდენიმე საშუალებას მოგცემთ და ვარიაციას, ნინჩო უკაცრავთ. არა, რა სამო პირიქით ეს აუცილებელია, მე სულ არ ვთვლი, რომ გალფი არის ფლაგმანი ამ მიმართულებით, ძალიან ბევრი კომპანია არის, რომელიც ნამდვილად გამოთქვამს იმის სურვილს, რომ კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს ფონდის შემოწირულობა და ამითი რა ხდება იგივე ჩვენი ბავშვები მათ აქვთ ის მომავალი, რომელიც გაძლევს იმის საშუალებას, რომ ძალიან ისეთი შემთხვევის დროს იყო დამოკიდებული გარკვეულწილად ფინანსურ დახმარებაზე და ეს ყველა შეიძლება შეეხოს, ეს არ არის მარტო ვიღაც სხვა პლანეტაზე მცხოვრები ბავშვების პრობლემა, ეს არის მთლიანად ჩვენი ქვეყნის პრობლემა და უპირველეს ყოვლისა, ეხა ეს პრობლემა ისეთი ჩარევას საჭიროებს და ვისურვებდი, რომ მეტი უფრო აქტივობა განხორციელდეს ისეთი, რაც არის სწორედ ამ პრობლემას გაანახევრებს და სამომავლოდ კიდევ არ ვიცი. გადასტურებ, რომ ეს არ არის ის კომფორტის ზონა, როცა ნინჩო განსაკუთრებით თავისუფლად მე მესმის კომპანიის თვალთახედვიდან რთულია საუბარი საკუთარ თავზე. ამ ყველაფერთან ამიტომ მომავალშიც და დღესაც უფრო მეც გავხსე მე ვისაუბრებ. გეგმები კიდევ მაინტერესებს, ვიდრე BMG დაინტერესდება თქვენი სხვადასხვა პროდუქტებით და იმ სიკეთეებით, რასაც სოლიდარობის ფონდი გეგმავს. სამწუხაროდ აი ახლა სიუჟეტიდან მოვისმინეთ გარკვეული ციფრი, რომელიც უკვე მზარდია. უკვე დღეს ჩვენ გვაქვს 492 ბენეფიციარი და გვაქვს ახალი შემთხვევები 20-მდე დაწყებული 2018 წელს. გარდა იმისა, რომ ახალი შემთხვევებია, არის ასევე ის ბენეფიციარები, რომლებიც საჭიროებენ შემდგომ კიდევ მკურნალობას, დიაგნოსტიკას, გადამოწმებას და ასე შემდეგ. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ მზარდი მომართვიანობაც და ასევე ის ბავშვები, რომლებიც ასევე საჭიროებენ, მოითხოვს თანხების ზრდას და სწორედ ეს არის აქციის მიზანიც, რომ კიდევ უფრო მეტი ყურადღება მივიქციოთ, კიდევ უფრო მეტ ადამიანს მივანიშნოთ, რომ ნამდვილად მის მიერ გაღებული ვარი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი სლოგანიც გახლავთ, რომ ერთი მნიშვნელოვანია და გულისხმობთ, რომ არის მნიშვნელოვანი როგორც ერთი ბენეფიციარი, ისევე ერთი შემომწირველი, ერთი დონორი და ერთით მეტი გადარჩენილი სიცოცხლე. ჩვენ გეულოდებითია ნებისმიერ თემაზე, რომელიც უკავშირდება სოლიდარობის ფონდის აქტივობას, ყოველთვის გვიგულეთ გვერდში. განსაკუთრებული მადლობა კიდევ მობრძანებისთვის ნინო ჯიბლაძეს და სხვათა შორის გალფის მთელ გუნდს, მთელ მენეჯმენტს, ყველა ვინც აგრძელებს ეს თემებზე, არა მხოლოდ ეს თემებზე პოზიციონირებას.
ნინოჯიბლაძე გახავთ გალფის ვიცე-პრეზიდენტი და იამაკაც არის სოლიდარობის ფონდის აღმასრულებელი დირექტორი. სტუმრებს გავაცილებთ, მადლობა მათ მობრძანებისთვის და სულ მალე გიბრუნდებით უკვე საკმაოდ საინტერესო თემებით. საქართველოში 2011-17 წლების განმავლობაში სამუშაო ადგილებზე დაღუპულთა რიცხვმა 317-ს მიაღწია. რამდენად გადაჭრის პრობლემას და რამდენად შეამცირებს უბედური შემთხვევების რიცხვს შრომის ინსპექციის აღდგენა, ვინ არის დამნაშავე და რა არის საჭირო იმისთვის, რომ შრომა აღარ იყოს სახიფათო. დეტალებზე მარიამ ადამია გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ანა. წინა თვეში სამშენებლო სამუშაოების შესრულების დროს მაღალი სიმაღლიდან გადმოვადნის შედეგად კიდევ 2 მუშა გარდაიცვალა. ფაქტმა მორიგ ჯერზე გააღვიძა საზოგადოების ნაწილში ძლიერი და ქმედითი შრომის ინსპექციის შექმნის იდეა, რასაც არაერთი ცხარე კამათი და დაპირისპირება მოჰყვა. სახელმწიფოს მხრიდან ქმედითი ნაბიჯების გატარებას არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრიც მოითხოვს, რომელმაც ამ საკითხის შესახებ მორიგი კვლევა გამოაქვეყნა, სადაც აღნიშნულია, რომ მშრომელთა პროტესტის საშუალო ხანგრძლივობა წლების განმავლობაში ასე გამოიყურებოდა. 2010-11 წლებში 3 დღე გრძელდებოდა, 2012-14 წლებში როგორც გრაფიკაზე ხედავთ 11 დღე, ხოლო 2016 წელს 13 დღე გასტანა. მარიამ, გარდა მშრომელთა პროტესტის ხანგრძლივობისა, რამდენად არის თავად ადამიანთა უფლებათა და სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის კვლევაში ასახული საწარმოო შემთხვევების სტატისტიკა საქართველოს მასშტაბით და რამდენად რთულად გამოიყურება ამ შემთხვევაში მდგომარეობა? ანა, ადამიანის უფლება და სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის კვლევის თანახმად 6 წლის განმავლობაში, ანუ გულისხმობ 2011-დან 16 წლებში სულ ჯამში 1046 საწარმოო შემთხვევა დაფიქსირდა. აქედან დაიღუპა სულ 270 ადამიანი, ხოლო დაშავდა 776. Forbes ჯორჯია სტატისტიკაზე დაყრდნობით კი გეტყვით, რომ 2017 წლის მონაცემებზე დაყრდნობით, რომლის მიხედვითაც 1 წლის განმავლობაში სამუშაო ადგილებზე უბედური შემთხვევების შედეგად 47 ადამიანი დაიღუპა. ამ ყველაფრის ფონზე კი ჩნდება კითხვა, რამდენად გადაჭრის პრობლემას და რამდენად შეამცირებს უბედური შემთხვევების რიცხვს შრომის ინსპექციის აღდგენა. ანა, იმისა, რომ შრომის ინსპექცია ცალკე აღებული როგორც ასეთი პანაცია არა, მარტივი სტატისტიკაც ადასტურებს, ანუ 2001 წელს, როდესაც შრომის ინსპექცია ჯერ კიდევ არ არსებობდა, სამუშაო ადგილებზე 199 ადამიანი დაიღუპა. 1 წელიწადში გულისხმობ. 2017 წელს კი, როგორც უკვე ზევით ვახსენეთ, დაღუპულთა რაოდენობამ 47 ადამიანი შეადგინა. ეს განსხვავება კიდევ უფრო თვალშისაცემი გახდება თუ გავითვალისწინებთ, რომ 2001 წელს ქვეყანაში დიდად არც არაფერი შენდებოდა და არც არაფერი იწარმოებოდა, განსხვავებით 2017 წლისგან. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ფატალური შემთხვევების კლება დიდწილად ტექნოლოგიური ცვლილებების, დასაქმებულების, განათლებისა და ბიზნესის პასუხისმგებლობის ზრდის ხარჯზე მიიღწევა. თემაზე უფრო დეტალურად სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენს სტუმრები იქნებიან შალვა ცხაკაია, საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე და ანიკა ნანუაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული ანალიტიკოსი. დილა მშვიდობისა, ბატონიკა, პირველი კითხვა. ხოლმე მინდა აქვე მაყურებელს გავაცნო მოკლე ინფორმაცია, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა. სამუშაო ადგილზე 45 წლის ადამიანი ჭიათურის მაღაროში დაიღუპა. გვირაბში ლოდები იმ დროს ჩამოიშალა, როცა იქ რამდენიმე ადამიანი მუშაობდა და ერთ-ერთი მაღაროელი ლოდის ქვეშ მოყვა. ეს არის სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელებული ინფორმაცია, რომელიც თემას დაარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ეხმაურება. მე მინდა მწუხარება გამოთქვა ამ შემთხვევაში დაღუპული მაღაროელის გამო და მიუსამძიმრო მათ მის ოჯახს BMG-ს სახელით და მარიამ, მე მგონი არც ისე კარგი შესავალია იმ სტუმრებთან გავაგრძელოთ საუბარი, თუმცა ეს არის თემა, რომელზეც ახლა ვისაუბრებთ. მადლობა ანა ინფორმაციისთვის, ასევე ვუსამძიმრებ მის დაღუპულთა ოჯახს. ბატონიკა, პირველი კითხვით თქვენთან გადმოვალ. ცხადია, ყველა ერთხმად ვაღიარებთ და თქვენ სტატიაში საკმაოდ კაფიოდ გაქვთ ნახსენები, რომ რაღაც არის შესაძლებელი, რომ ეს სიკვდილის ქრონიკა ადრე თუ გვანდა დასრულდეს, თუ არ განულდება, ყოველ შემთხვევაში უნდა შემცირდეს მაინც. რა არის ეს რაღაც, რაც უნდა გაკეთდეს? მოგესალმებით. სამწუხაროდ რაც ახლა გავიგე, ეს უბედური შემთხვევა და უერთები ყველას იმ სამძიმაში, იმ გულისკივილში. ალბათ არ მეგულება ადამიანი, ვინც იტყვის, რომ არ მოდავანებოთ ყველაფერს თავი და გაგრძელდეს ეს. ყველას გვინდა რომ დასრულდეს. არ აქვს მნიშვნელობა ვინ რა პოზიციაზე დგას, აქ არ არსებობს მხარეები.
როდესაც ადამიანების სიცოცხლეს ჯანმრთელობას ეხება საქმე, აქ არ შეიძლება იყოს მხარეები. ჩვენ ყველას უბრალოდ სხვადასხვა გზა წარმოგვიდგენია ამ პრობლემის, ამ ტრაგედიების აღმოფხვრის საშველად და გამოსავლად. რაც სტატიაში სტატისტიკა იყო მოყვანილი, ეს კიდევ ერთხელ თვალსაჩინოდ ადასტურებს, რომ ხანდახან ჩვენს მიერ წარმოდგენილი გზა შეიძლება ეს თუ ისე ეფექტური იყოს. 2001 წელს კარგი იყო თუ ცუდი იყო დავანებოთ ამას თავი, შრომის ინსპექცია არსებობდა. როგორ მუშაობდა ეს სხვა თემაა. და ჩვენ დაგვეღუპა 200-მდე ადამიანი სამუშაო ადგილებზე. იგივე 2017 წელს, როდესაც შრომის ინსპექცია არ არსებობდა. ჩვენ დაგვეღუპა მხოლოდ 57 ადამიანი. ერთი ადამიანი სიკვდილის კი ტრაგედია, ხა ამაზე დავას არ ვაპირებთ. ჩვენ თუ გინდა გამოსავალი ვიპოვოთ, როგორმე ამ ძალიან მძიმე ემოციურ ფონს მიღმა უნდა გავიხედოთ, უნდა დავინახოთ რეალური ციფრები და რეალური შედეგები, რას რა მოყვება. რამ მოიტანა ის, რომ სამუშაო ადგილებზე დასაქმებულთა სიკვდილიანობა კი ბატონო, დღემდე დიდია, მაგრამ ბევრად მცირეა, ვიდრე იგივე 2001 წელს. ეს არ მოუტანია რაღაც სასწაულს, ეს მოიტანა იმან, რომ შრომის კულტურა ამ ქვეყანაში ეტაპობრივად, მაგრამ იზრდება ბიზნესის პასუხისმგებლობა და გაცნობიერებულობა, იზრდება განათლება შრომის უსაფრთხოების სფეროში და რა თქმა უნდა ვითარდება ტექნოლოგიები. ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. შრომის უსაფრთხოება ეს არის რამდენიმე ეშელონიანი სისტემა, სადაც შრომის ინსპექცია ყველაზე მთავარი ნამდვილად არ არის და მსოფლიოს წამყვანი ქვეყნების გამოცდილება ამას ნამდვილად ადასტურებს. ძალიან მნიშვნელოვანია დავაკვირდეთ რის ხარჯზე არის განვითარებულ მაღალ ტექნოლოგიურ ქვეყნებში შემცირებული ლეტალური შედეგები სამუშაო ადგილებზე. დიახ, ეს არის სწორედ ტექნოლოგიების ხარჯზე, დიახ, ეს არის სწორედ იმის ხარჯზე, რომ ხშირ შემთხვევებში ტექნოლოგიები არა თუ უადვილებენ ადამიანებს შრომას, არამედ ანაცვლებენ კიდეც სრულად მათ შრომას და სწორედ ამის ხარჯზე იქ შემცირებულია უბედური შემთხვევების. თუმცა შემცირებულია და არა განულებული ხო არც ეს. საუბედუროდ როდესაც ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ, ყველანი უნდა შევთანხმდეთ, რომ ნულამდე სამუშაო ადგილებზე უბედური შემთხვევების რიცხვის დაყვანა, ეს არის გამორიცხული, ეს არის გამორიცხული იმის გამო, რომ ყველაზე მაღალ განვითარებულ ქვეყნებშიც კი საუბედუროდ ასეთი შემთხვევები ხდება. ისევე როგორც ყველანი ადამიანები ვართ და სამუშაო ადგილების გარეთაც კი ჩვენ მოგდის უბედური შემთხვევები. ნაწილი ობიექტური, ნაწილი სუბიექტური მიზეზების გამო, მაგრამ როდესაც ჩვენ ამ ყველაფერზე ვსაუბრობთ, ეს მომენტი, ეს ასპექტი უნდა გავითვალისწინოთ და დაუშვებელია ყველაფერის შრომის ინსპექციის არაეფექტურობისთვის თავიდანვე მიწერა, დაუშვებელია ყველაფრის ბიზნესისთვის დაბრალება, დაუშვებელია ყველაფრის იგივე დასაქმებულისთვის დაბრალება. ძალიან მნიშვნელოვანია ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ კარგად ვიცოდეთ ვისი ანდარის გამო მოხდა კონკრეტული უბედური შემთხვევა. მხოლოდ ამ გზით ჩვენ შევძლებთ ანალიზს, ჩვენ შევძლებთ დეტალურად დანახვას იმისა, თუ სად გვაქვს პრობლემები. აუცილებელია კონკრეტულად დეტალური გამოძიების ჩატარება და პასუხისმგებელი პირის დადგენა. არ უნდა მოგვერიდოს. შეიძლება დიახ, ეს იყოს ბიზნესი. შეიძლება ეს იყოს კონკრეტული ბიზნეს სუბიექტის კონკრეტული თანამშრომელი. დიახ, შეიძლება ეს იყოს აბსოლუტურად დაუძლეველი და თავიდან აურიდებელი ობიექტური შემთხვევა, რომელსაც ვერავინ და ვერაფერი ვერ აიცილებდა თავიდან. უნდა ვუპასუხოთ ჩვენ ამ კითხვებს და მხოლოდ ამის შემდეგ სათანადო ანალიზის და დასკვნების საფუძველზე უნდა ვიზრუნოთ, დიახ, რომ გაუმჯობესდეს და აღმოიფხრას ეს რისკის შემცველი ფაქტორი. მადლობა. ბატონო შამლო, შრომის ინსპექციის აღდგენაზე მინდა კითხვა და გისვათ, როგორ ფიქრობთ მისი აღდგენა? ცხადია, გულისხმობა არა იმ სახის რა სახითაც არსებობდა 2006 წლამდე. მისცემს თუ არა პოზიტიურ ბიძგებს ამ პრობლემის გადაჭრას, თუ ეს იქნება მორიგი ეგრეთ წოდებული ბჭყალებს შევიტყვით დამნაშავე, რომელსაც გარდა ბიზნესის და დაბრალდება ეს მორიგი უბედური შემთხვევები. მოგესალმებით, მარიამ. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია
რაიმე გონიურული სახის დისკუსიის წარმოება იმ ფონზე რა ხა ინფორმაციაც მოვისმინეთ და მე უერთდები თქვენ სამძიმარს მაღაროელის ოჯახის მიმართ თუმცა ჩვენ უნდა შევძლოთ როგორც საზოგადოება მე ვფიქრობ აი ეს გამოწვევა უფრო გონიურულ ჭრილში გადავიყვანოთ და ვეძიოთ ამ პრობლემების მოგვარების საერთო მეთოდები მე არ ვფიქრობ რომ სახელმწიფოს მიერ შემოყვანილი ვთქვათ ახალი შრომის ინსპექცია და არაპროპორციულად გაზრდილი შესაბამისი ჯარიმები მოაგვარებს მხოლოდ ამ პრობლემებს რომლის წინაშეც ჩვენ ვდგავართ შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით აქ აუცილებელია როგორც სახელმწიფოს ასევე განსაქმებლების კონკრეტული ბიზნეს სუბიექტების და რაც მთავარია თავად დასაქმებულების ინფორმირებულობის გაზრდა, განათლება, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ბატონო ნიკამ ძალიან კარგად აღნიშნა, რომ ტრენდი აშკარად არის იქითკენ, რომ შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული უბედური შემთხვევების რაოდენობა მცირდება და ეს არ გამოუწვევია არც მაღალ ჯარიმებს, არც სახელმწიფოს მხრიდან უხეშ ჩარევას აღნიშნულ საქმიანობაში. ეს გამოიწვია ინფორმირებულობის გაზრდამ, ეს გამოიწვია განათლების ზრდამ ყველა ჩართული მხარის მიერ. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მე მაინც პოზიტიურად უყურებ ზოგადად შრომის ინსპექციის გამოჩენას, ასე ვთქვათ, დაბრუნებას ქართულ შრომის საქმიანობაში, განსაკუთრებით პოზიტიურად უყურებდი აი ამ ხნის განმავლობაში, როდესაც ისინი ახორციელებდნენ რეალურად რეკომენდაციის ხასიათის საქმიანობას, მხოლოდ ბიზნესებთან შეთანხმებით შედიოდნენ კონკრეტულ ობიექტებზე, კონკრეტულ საქმიანობას სწავლობდნენ და ისინი გასცემდნენ, ასე ვთქვათ, რჩევებს იმისათვის, თუ როგორ უნდა მოგვარებულიყო შრომის უსაფრთხოებასთან და შრომით უფლებებთან დაკავშირებული პრობლემები აბა თუ იმ კონკრეტულ ბიზნესში. ახალი შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონით უკვე ამ წლის 1 აგვისტოდან რეალურად ისინი შეძლებენ უფრო მკაცრი სანქციებით ჩარევას ბიზნეს საქმიანობაში. რის მიმართაც მე ვფიქრობ ცოტა უფრო ფრთხილები უნდა ვიყოთ, რადგან ბატონო, ხარ ფიქრობთ, რომ უფრო კმედითი ინსტიტუტი უნდა გახდეს შრომის ინსპექცია და არა ის რა ფორმითაც დღეს არსებობს მაგალითად? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ზოგადად მივესალმები იმას, რომ იგი გახდეს კმედითი ინსტიტუტი, მაგრამ კმედით ინსტიტუტში მე არ გულისხმობ დაჯარიმებას ან სამუშაო პროცესის შეჩერებას, მაგალითად, რასაც ითვალისწინებს ახალი შრომის უსაფრთხოების კანონი. კმედით ინსტიტუტში გულისხმობ პირველ რიგში განათლების დონის ამაღლებას, დასაქმებულისა და დამსაქმებლის, ასე ვთქვათ, საქმიანობაში წამახალისებელი მეთოდებით, ინფორმაციის გაზრდის მეშვეობით აი იმ პრობლემების მოგვარებას, რომელიც არის შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ამიტომ მისი როგორც ინსტიტუტის კმედითობა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ასე ვთქვათ პოლიციელის როლი შევიდეს და გააჩეროს რომელიმე კონკრეტული ბიზნესი. თქვენ მოგეხსენებათ ამ რამდენიმე თვის განმავლობაში ძალიან ბევრი ახალი რეგულაცია შემოვიდა კონკრეტული სფეროების მიმართულებით, განსაკუთრებით ეს შეეხო სამშენებლო სფეროს და სამშენებლო სფეროში საქართველოში მნიშვნელოვანია ეს შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული საკითხები და ეს ამდენი ახალი რეგულაცია თავად ბიუროკრატიისთვისაც ძალიან რთული იქნება მათი ასე ვთქვათ თვალყურის დევნება და ამასთან დაკავშირებით რაიმე რეაგირების განხორციელება. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი მიზანი არ არის ის, რომ უბედური შემთხვევების შემცირება მოხდეს ბიზნეს აქტივობის შემცირების ხარჯზე. ჩვენ ეკონომიკის განვითარებაც არის ჩვენი ქვეყნისთვის პრიორიტეტი და ამიტომ მხოლოდ თანამშრომლობით, მხოლოდ აი სამივე მხარის ძალიან ეფექტური ურთიერთქმედებით შეიძლება ამ უბედური შემთხვევების რაოდენობის შემცირება. ბატონო ნიკა, როგორც თქვენ ახსენებთ, როგორ ვაქციოთ შრომით ინსპექცია ფილოსოფიური მხრიდან კმედით ინსტრუმენტად? პირველი და უპირველესი ამოცანაა ჩვენ არ უნდა შევხედოთ შრომის ინსპექციას როგორც ერთადერთ და ყველაზე ძლიერ ინსტრუმენტს, რომელიც შეგვიმცირებს უბედურ შემთხვევებს, ამ სხვებს აგვაცილებს თავიდან. და რატომ?
ხანდახან როდესაც ამ თემაზე საუბრობენ გარედან მაყურებელ ადამიანს შეიძლება შეექმნას დამოკიდება ამ ქვეყანაში საერთოდ არ არსებობს შრომის უსაფრთხოების ნორმები, შრომის ინსპექცია შეიქმნება და შრომის უსაფრთხოების ნორმებიც დაიდება, დაალაგდება, ამას წავიკითხავთ ყველა და უბედური შემთხვევები აღარ მოხდება. არა, თქმა უნდა, შრომის უსაფრთხოების ნორმები ამ ქვეყანაში არსებობდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არსებობს და იარსებობს ხვალაც. ანუ ნებისმიერ ისეთ ობიექტზე, მაგალითად, მშენებლობა იქნება ეს, სამთო ობიექტი იქნება, ქიმიური მრეწველობა, უსაფრთხოების ნორმები, ის ნორმები, რაც დღემდე მოგდევს ნაწილი საბჭოთა კავშირიდან, ნაწილის ადაპტირება მოხდა, ნაწილის ადაპტირება მომავალში მოხდება. ბუნებრივია, რაღაც დოზით დაცულია, ბუნებრივია, იგივე ბიზნესმენები ცდილობენ ეს უსაფრთხოების ნორმები დაიცვან. ახლა ხშირად ისე გამოდის, რომ ბიზნესმენი არის აბსოლუტურად გულქვა ადამიანი, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებს ბედი ელის სამუშაო ადგილზე მის მიერ დასაქმებულ ადამიანს. ამ ლოგიკაში რომ მივყვეთ და დაუშვათო ბიზნესმენი არის გულქვა ადამიანი, რომელსაც მოგების გარდა არაფერი არ აინტერესებს, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ ადამიანის დაღუპვა თითოეული კომპანიისათვის დაკავშირებულია ძალიან დიდ ფინანსურ ხარჯებთან და ზარალთან. იქნება ეს კომპენსაცია, თუ იქნება ეს სხვა ტიპის ანაზღაურება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სულ რომ თავი დავანებოთ მორალურ ადამიანურ ფაქტორს, ეს ნებისმიერი კომპანიისათვის, ესეთი უბედური შემთხვევა ნებისმიერი კომპანიისათვის არის საკმაოდ მძიმე თემა. აქედან გამომდინარე, ყველა კომპანია შრომის ინსპექციის ამოქმედებამდეც კი ყველა არა ალბათ ამ კომპანიების უდიდესი ნაწილი ცდილობს დაიცვას შრომის უსაფრთხოების თუნდაც ის ძალიან ყველაზე მნიშვნელოვანი ნორმები, რათა არ მოხდეს დასაქმებულების დაზიანება ან გარდაცვალება სამუშაო ადგილებზე. რა შეცვლის შრომის ინსპექცია? ბევრს ვერაფერს მოდით წინასწარ გეტყვით, იმიტომ რომ შრომის ინსპექცია შეუძლია შევიდეს, გააკონტროლოს რამდენად არის დაცული რაღაც კონკრეტული ნორმები და წავიდეს, მაგრამ შრომის ინსპექცია ვერ იქნება ვერც ერთ ობიექტზე, ვერც ერთ კომპანიაში მუდმივად, ხომ? ისევე როგორც კომპანიას შეიძლება ყავდეს 10 უსაფრთხოების მენეჯერი, მაგრამ თითო მუშას, თითო მენეჯერი შრომის უსაფრთხოების ვერ ეყოლება ვერანაირად. ამიტომ რა არის გამოსავალი? გამოსავალი არის მათ შორის სახელმწიფოს მონაწილეობით დამსაქმებლებისა და დასაქმებულების აქტიური და ყოველდღიური დიალოგი შრომის უსაფრთხოების თემებზე. ყოველდღიური გაცნობიერება იმისა, რომ ეს არ არის არც მხოლოდ ბიზნესის პრობლემა, არც მხოლოდ სახელმწიფოს პრობლემა, არც მხოლოდ დასაქმებულების პრობლემა. ეს არის ჩვენი ყველასი ერთად პრობლემა და როდესაც ვსაუბრობთ პასუხისმგებლობაზე, ცალკე აღებული რომელიმე მხარისკენ თითის გაშვერა მე პირადად მგონია ფიგურალურად ვთქვა, ძალიან დიდი ცოდვა შრომის უსაფრთხოების გაუმჯობესების, პირობების გაუმჯობესების მიზნების წინაშე. ამ პროცესში ძალიან დიდი როლი და პასუხისმგებლობა აქვთ მათ შორის დასაქმებულებსაც, ისევე როგორც დამსაქმებლებს. რაც კარგია ამ ახალი კანონით და არა კანონით. და მე კითხა მე მაყურებელს შევახსენებ, რომ შრომის შესახებ კანონი პარლამენტმა მესამე მოსმენით მიიღო და მას 88 მომხრე და არც ერთი მოწინააღმდეგე არ ყოლია და ამიტომ უნდა გკითხოთ, რამდენად მორგებულია ქართულ რეალობას და საერთაშორისო სტანდარტებს ეს კანონი. ასე ვთქვათ, დიდწილად მორგებულია და აზრს გავაგზავნებთ თქვენებართვით. კარგი, რაც არის ეს კანონი მიჯნავს პასუხისმგებლობას, სად იწყება და მთავრდება ბიზნესის პასუხისმგებლობა შრომის უსაფრთხოების სფეროში, სად იწყება და მთავრდება დასაქმებულის პასუხისმგებლობა და რა შეუძლია გააკეთოს სახელმწიფო. ეს არის კარგი, იმიტომ ხვალდაზე ეგ ჩვენ ძალიან გამოგვადგება ყველას გავაცნობიეროთ რა არის ჩვენი ვალდებულება. აქამდე ეს შეიძლება მთლად ეს ნათლად გაწერილი არ იყო, მიუხედავად იმისა, რომ იგივე ახლა დღეს წარმოგვიდგენია რატომღაცო შრომის უსაფრთხოების ნორმები ამ კანონით გინდება, მაგრამ და აქამდე არაფერი არ იყო. აქამდე სისხლს ამას პასუხისმგებლობა იყო და დღესაც არის შრომის უსაფრთხოების ნორმების დარღვევისათვის. რა არ მოგწონს ამ კანონში ბიზნესს ახლა? არ მოგწონს ის შედარებით ხისტი მიდგომა იგივე ჯარიმებთან მიმართებაში, რაც არის საკმაოდ დიდი. ჩვენ თავაზობდით, რომ ადაპტირება გაუკეთებინა ჯარიმების, ანუ ერთგვარი პროპორციულად გადმოგვეტანა იგივე ევროკავშირის ქვეყნებსაც აქვს სანქციები ან მართულები ჩვენთანაც. თუმცა ეს პოზიცია არ იქნა გაზიარებული, მას ვიზავთ. მივიღეთ ის კანონი, რაც მივიღეთ, ანუ მაქსიმალური ჯარიმა არის 50000 ლარი, პლუს ამას საწარმოო პროცესის შეჩერება.
აქეთ უნდა შევასრულოთ კანონია, ხო? ამას ვესაც წაუვალთ, ამაზე ლაპარაკი ახლა საუბარი უკვე გვიანია, თუმცა ცუდი რა იყო და ის ფაქტი რაც დადგა და ის წარმოდგენები და განცდები მიანიშნებდა იმას, რომ რახანც ჯარიმა დიდია, რახანც სანქცია დიდია, მათ შორის საწარმოო პროცესში შეჩერება, აი მხოლოდ ამიტომ დაიღუპება ნაკლები ადამიანი. მე ყველაზე მეტად იმის მეშინია, რომ ამ მიდგომამ არ გამოიწვიოს თვითონ შრომის ინსპექციის მიმართ, ამ ინსტიტუტის მიმართ ნიჰილიზმის და იმიტომ როგორც ვახსენე, საუბედუროდ ჩვენ ვერ აღმოვხვრით 100%-ით გასაქმებულების სიკვდილიანობას და თუ ყველაფერს ზე ხელს გავუშვებთ შრომის ინსპექციისაკენ, ბიზნესისაკენ, თუ მუდმივად ვიქნება იმაზე აპელება, იმიტომ დაიღუპა ადამიანი, ჯარიმებია მცირე, არაფერს ეს არ მოგვიტანს, უბრალოდ ეს იქნება უბრალოდ გულის ფხანა და მორიგი პოპულიზმი, რომელიც ამ დასაქმებულებს არაფერს უშველეს, არაფერს წარდგება ბიზნესს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს. მე კი იმედს ვიტოვებ, რომ უახლოეს მომავალში თუ არ განულდება ყოველ შემთხვევაში შემცირდება მაინც ეს მზარდი ტენდენცია და დასრულდება სიკვდილის ქრონიკები ადრე თუ გვიან საქართველოში. მადლობა მარიამ ადამიანს და მის სტუმრებს, შალვა ცხაკაიას, საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეს და ნიკა ნანუაშვილს, ბიზნეს ასოციაციის იურიდიულ ანალიტიკოს მასპინძლობდა ის სტუდიაში. რამე მაყურებლებს სრულად უნდა მივაწოდო ინფორმაცია, რომელზეც ამ საუბრის დასაწყისში აღნიშნე, სამუშაო ადგილზე 45 წლის კაცი დაიღუპა ჭიათურის მაღაროში, გვირაბში ლოდების სწორედ იმ დროს ჩამოიშალა, როცა იქ რამდენიმე ადამიანი მუშაობდა, ერთ-ერთი მაღაროელი კი ლოდის ქვეშ მოყვა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლით არის დაწყებული. ეს მუხლი გულისხმობს უსაფრთხოების წესის დარღვევას, სამთო სამშენებლო ან სხვა სამუშაოების წარმოებისას, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა ან რაიმე მძიმე შედეგი გამოიწვია. დანაშაულის თავისუფლების აღკვეთით ვადით 5 წლამდე ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 2-დან 5 წლამდე პერიოდით ითვალისწინებს თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევის ვადით 3 წლამდე ან უამისოდ. მოკლედ ამ საქმესთან დაკავშირებით, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ საინფორმაციო სააგენტოების მიერ გახდა ცნობილი, ჩვენ კიდევ უფრო ვრცლად სხვა ეთერებში ვისაუბრებთ, შესაბამისად გვექნება ინფორმაცია თავად ამ კომპანიის მხრიდან თუ რა ჰქონდა ადგილი, რის გამო მოხდა ჩამოშლა მაღაროში და კიდევ ერთხელ უცხადებს ამ წიმარს დაღუპულის ოჯახს. საქმიანი დილა ამ დროისათვის სარეკლამო პაუზაზე ცოტა ხნით შეისვენებს. დაგიბრუნდებით უკვე ლინეთ ჩომახიძის რუბრიკით სტუმართან ერთად. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ვიდრე გასული კვირის საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვით შოთა შემოგვირდება ლინეთ ჩომახიძის რუბრიკის დროა. BIA-ს პარტნიორ ქეთი კვარცხავასთან ერთად დღეს სასამართლო სისტემის ეფექტიანობა იქნება საუბრის თემა. როგორ და რითი იზომება სასამართლო სისტემის ეფექტიანობა, რა შედეგებს ვიღებ და რაზე ახდენს გავლენას სისტემაში არსებული ხარვეზები. სამართლის რუბრიკა სულ რამდენიმე წამში. ანა, შენ სწორად აღნიშნე, მე მაქვს პატივი, რომ დღეს უმასპინძლო ქეთი კვარცხავას, BIA-ს პარტნიორს და ვისაუბროთ საკმაოდ აქტუალურ და საინტერესო თემაზე, კერძოდ კი სასამართლო სისტემაზე ზოგადად და ასევე სამოქალაქო საპროცესო კოდექსზე და დაგეგმილ ცვლილებებზე, რომელიც აღნიშნულ კოდექსში უნდა განხორციელდეს. ასე რომ პირდაპირ გადავალთ ჩემს რესპონდენტთან შეკითხვებით და შემოგთავაზებთ საინტერესო პოზიციას, როგორც ყოველთვის მისგან. ქეთი, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოდით დავიწყოთ კონკრეტულად საპროცესო კოდექსით და იმ ცვლილებებით, რომელიც უნდა განხორციელდეს აღნიშნულ კოდექსში. რატომ არის მნიშვნელოვანი, რა მიმართულებით ითვალისწინებს ეს ცვლილებები, ესე რომ ვთქვათ, გაუმჯობესებას თუნდაც და რამდენად აუცილებელი იყო ეს? აი, ხო თქვენი კოლეგის აზრს გავაგრძელებ, თქვენმა კოლეგამ ესეთი რაღაც თქვა, რომ რა უნდა გააკეთდეს იმისათვის, რომ სასამართლო იყოს, ასე ვთქვათ, სამართლიანი და ასე შემდეგ. სასამართლოს არსებობს ესეთი სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც არის ამ თემაზე ერთ-ერთი საპრეცედენტო გადაწყვეტილება და ამბობს ესეთ რამეს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება არ მხოლოდ უნდა იყოს სამართლიანი თავისთავად, ეს იგულისხმება, რომ უნდა იყოს სამართლიანი. არამედ მხარეებისთვის ის უნდა ქმნიდეს რწმენას იმისა, რომ სასამართლო არის სამართლიანი და სასამართლომ განახორციელა სწორად მართვაჯულება. ანუ
მომხმარებელი სასამართლო პროცესის არის მთავარი მხარეები, ამ შემთხვევაში ადვოკატებიც, უშუალოდ ადამიანები, ვინც ამ პროცესში მონაწილეობენ და ვისი ბედიც იხილება სასამართლო პროცესის განმავლობაში. სამართლიანობის დაახკმა და განცდა უნდა არსებობდეს მხარეებში, რომლებიც ამ შემთხვევაში მონაწილეობენ პროცესში. ეხლა რა იწვევს ამ სამართლიანობის განცდას, მოდი ასე ვთქვათ, რა არის ელემენტები სამართლიანობის ამ შემთხვევაში და რა მოეთხოვება სასამართლოს ყველაზე მთავარი. სასამართლოს მოეთხოვებს გარდა იმისა, რომ ამბანურ ჭეშმარიტებას ვიტყვი იმის შესახებ, რომ სასამართლოზე უფრო მნიშვნელოვანი ინსტიტუტი სახელმწიფოში არ არსებობს და რატომ? იმიტომ რომ ნებისმიერი დარღვეული უფლების, ნებისმიერი ინსტიტუტის მიერ ჩადენილი გადაცდომის, ნებისმიერი შეცდომის, გამოსწორების ბოლო ინსტანცია არის სასამართლო. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ კერძო სუბიექტებს შორის დავის განმხილველი ორგანო, თუმცა ამაში სასამართლო რა თქმა უნდა უპირველესად მნიშვნელოვანია. მაგრამ პირველ რიგში სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, უმსგავსობას უნდა აკონტროლებდეს სასამართლო, ხო? ანუ გადავხედოთ, აბა ეხლა ჩვენი მეზობელი რა თქმა უნდა ამერიკა არ არის, მაგრამ გადავხედოთ ამერიკის მაგალითს. ამერიკამ დღეს დაამტკიცა ის, რომ იქ არის სამართლის უზენაესობა, კანონის უზენაესობა, იმით რომ პრეზიდენტის გადაწყვეტილებების, ასე ვთქვათ, კონტრბალანსიც აღმოჩნდა სასამართლო. კარგად გახსოვს, ხო, ტრამპმა გადაწყვეტა, რომ არ უნდა შემოსულიყვნენ სახელმწიფოში პირები, კონკრეტული ეროვნების კონკრეტული და სასამართლომ ამის კონტრბალანსის ფუნქცია იტვირთა. ანუ უშუალოდ ახალი პრეზიდენტის გადაწყვეტილებას წინაღუდგა არა მხოლოდ ცენტრალური სასამართლოები, ფედერალური სასამართლო და ასე შემდეგ, არამედ კონკრეტული შტატის სასამართლოებიც კი. შესაბამისად პრინციპულობა და გამოჩნდა სამაგალითო კონტრბალანსის ფუნქცია. ანუ სასამართლო ასრულებს ჭეშმარიტების დადგენის ფუნქციას. მოდი ახლა გადავალთ თემაზე, რომელიც თქვენ დაძარით და რა არის ჭეშმარიტება, ხო? ეს ხო არ არის განყენებული ცნება, ყველა მთელი მსოფლიო ვთქვათ, ფილოსოფოსები, სხვადასხვა საკითხის მკვლევარი, ფიზიკოსებიც ალბათ და ყველა ვისაც ესე იგი პროფესიულად ეკისრება და არ ეკისრება ეს მოვალეობა, იკვლევს რა არის ჭეშმარიტება. ახლა ჩვენც იურისტებიც ამაში რა თქმა უნდა ჩვენს სიტყვას ვამბობთ და ჩვენც ვფიქრობთ რა არის ჭეშმარიტება. როდესაც საქმე მიდგება სასამართლოზე და საქმე მიდგება პირველ რიგში სამოქალაქო პროცესზე, ჩვენ ვთვლით, რომ ჭეშმარიტება არის ის, რომ ასე ვთქვათ, სამართლიანობა, მოდის ჭეშმარიტებას ერთ წამში შევეშვათ, მაგრამ სამართლიანობა ამ შემთხვევაში არის ის, რომ სასამართლომ სწორად მიცეს მხარეებს უფლება და საშუალება გამოავლინონ თავისი, ასე ვთქვათ, გამოავლინონ თავისი ანუ თავისი პოზიცია სწორად დაასაბუთონ სასამართლოში. კერძოდ რა შემდგომარეობს ეს მდგომარეობს შეჯიბრებითობაში. ანუ სასამართლომ მთლიანად უნდა შეუწყოს ხელი იმას, რომ მხარეებმა შეძლონ თავისი პოზიციების დასაბუთება შეჯიბრებითობის საფუძველზე. სასამართლო არ არის სუბიექტი ამ შემთხვევაში პროცესში, რომელიც მიუთითებს მხარეებს, რომ იცი რა, მოდი შენ ეს მომიტანე, ეს საბუთები მომიტანე, ეს დამიმტკიცე და მეორე მხარეა. ქეთი საინტერესოა შეჯიბრებითობას და ზოგადად ამ ჭეშმარიტებას რამდენად უზრუნველყოფს ჩვენი საპროცესო კოდექსი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კანონის დონეზე, რამდენ არის გამყარებული თვითონ ეს როგორც კი სასამართლო გადაწყვეტს, რომ შეჯიბრებითობას გადააბიჯოს და თვითონ დაადგინოს ჭეშმარიტება, ანუ თვითონ განახორციელოს სამართალი ისე, რომ მხარეებს მაინც და მაინც დიდად არ მოусვენს ჩათვალოს, ისინი მაინც არაკომპეტენტურები არიან, სასამართლო უფრო კომპეტენტური, აი მაშინ ირღვევა ზუსტად ჭეშმარიტების დადგენის ფუნქცია და მაშინ ებადება მხარეს ეჭვი სასამართლოს მიკერძოებულობაში და იმაში, რომ მის მიმართ იქნება ან არის გამოტანილი სამართლიანი გადაწყვეტილება. ამის საფუძველს იძლევა დღევანდელი კოდექსი, ეს არის ამიკერძოებულობის თუნდაც. საქმე იმაშია, რომ კოდექსი რამდენადაც იძლევა ამის საფუძველს, იმდენად არც იძლევა ამის საფუძველს. ანუ ფუძემდებლურ დებულებებში სამოქალაქო პროცესი აცხადებს, რომ ის არის შეჯიბრებითობაზე დამყარებული. შემდეგ უკვე იმავე მუხლში შეიძლება მეორე ნაწილში იყოს, რომ სასამართლო იკვლევს გარემოებებს, შეუძლია რაღაც თვითონ თავისი ინიციატივით გარკვეული პროცედურები ჩაატაროს. ამისი თავი და თავი არის იმაში, რომ სამოქალაქო პროცესიც და სახელმწიფოც რატომღაც არ არის პროფესიონალების მონაწილეობაზე დამყარებული. მაგალითად, სამოქალაქო საპროცესო კოდექსი ითვალისწინებს, რომ არა ადვოკატს შეუძლია მონაწილეობა მიიღოს პროცესში და წარმოადგინოს მხარე პირველი ინსტანციის სასამართლოში. ეხლა რატომ არის ეს ცუდი?
ხო, ანუ პირველი ინსტანციის სასამართლოში ხდება მომზადების სტადიაზე საქმეზე მნიშვნელოვანი გარემოებების წარმოქმნა, მტკიცებულებების წარმოქმნა, პოზიციის ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. ანუ თუ კეთდება საქმე, კეთდება იქ და ფუჭდება იქ. შესაბამისად, იქ თუ არ მონაწილეობს ადვოკატი, შემდეგ რაც არ უნდა კარგი ადვოკატი ჩაერთოს დიმიტრი გელოვანი მეორე ინსტანციაში, მას არანაირი გაფუჭებულ საქმეს არ იქნება, რომ საქმე გამოასწოროს. მაგრამ სახელმწიფო იძახის, რომ იცით რა, სოციალური ფონის გამო მე არ შემიძლია ადვოკატებს, მხოლოდ ადვოკატები ჩავრთო ეს პირველი ინსტანციის სასამართლოში. მოდით ასე ვთქვათ, ის ადამიანი, ვისაც ჩვენ ადვოკატის მონაწილეობის გარეშე ვუბიძგებთ, რომ სასამართლოში წავიდეს, შემდეგ უკეთეს რამეს მიაღწევს, ასე თეორიული შეკითხვა დავსვათ და მეორე, ის ადამიანები, ვინც მონაწილეობს საქმეში ისე, რომ არ აქვს შესაბამისი ამის ნებართვა, სახელმწიფო, ან არ აქვს, თქვათ, სამოქალაქო კოდექსში, ან სამოქალაქოში, ასე ვთქვათ, უფლება მონაწილეობის საქმეზე წარმომადგენლობის, ის რომ მონაწილეობს და ამაში იღებს გასამრჯელოს, ესეც ფაქტია. ანუ ყველა ანუ სახელმწიფო ამას უნდა აცნობიერებდეს ყოველ შემთხვევაში, რომ პროცესში მონაწილეობენ პირები, ვინც არ არიან ადვოკატები, პირველ ინსტანციაში წარმომადგენლობით არიან დაკავებული, არ აქვთ ჩაბარებული ადვოკატის ტესტირება გამოცდები და შესაბამისად მშვენივრად წარმოადგენენ მხარეს, თანხასაც იღებენ ამაში. ამაში სად არის სოციალური ფონი და სად არის, ასე ვთქვათ, სამართლიანობა იმ ხალხისთვის, ვინც ამას მათ არიციან ეს დასწავარია. ანუ მომხმარებელმა უშუალოდ ვისაც ასე რაღაც არის რომ თქვათ არის ის და არა ადვოკატები რომ ასეთი მდგომარეობაა, იმიტომ რომ ადამიანი ეუბნება კი ბატონო წარმოგადგენ პირველი ინსტანციის სასამართლოში იღებს ამაში თანხას და პირმა არის ის რომ ეს ადამიანი არ არის ადვოკატი და რამე რო იყოს პასუხსაც ვერ მოთხოვს ეთიკურად. დარწმუნებული ვარ, რადგან თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობთ ამაზე და თქვენ ამის შესახებ ინფორმაცია ცხადია გაქვთ როგორც პრაქტიკოსი იურისტს. ეს ყველაფერი არ იცოდნენ შესაბამის უწყებებში. პასუხისმგებელმა ადამიანებმა, რომლებსაც ხელწიფებათ, რომ ეს ყველაფერი შეცვალონ და გაიაზრონ, რომ ეს რეალურად შეიძლება სერიოზულ პრობლემებამდე, ამას მივყავდეთ სერიოზულ პრობლემებამდე. ამ დილეტანტებს შეიძლება გარკვეულწილად ალბათ ასეც ითქვას. რატომ არ ხორციელდება, რატომ არ ხდება ის ცვლილებები და ვერ ხერხდება, რომ რაღაცნაირად თუნდაც ის, რაც ძალიან მარტივია და ახლა თქვენ თქვით, რომ წლებია უკვე ასე არის საქართველოში, შეიცვალოს და ზოგადად, როდესაც თქვით, რომ იცვლება კოდექსი, რა კუთხით შეიცვლება და რას უყურებთ პოზიტიურად, რომ ეს ყველაფერი მოთ ხო უფრო მნიშვნელოვანი შეიძლება პირიქით ეს იყოს უფრო მეტად, მაგრამ ამ შემთხვევაში ბიზნესისთვის მნიშვნელოვან გარემოებებს მივაქციოთ ყურადღება. რა არის სასამართლოს როლი საერთოდ ბიზნესის განვითარებაში და ინვესტიციების მოზიდვაში და ასე შემდეგ. ეს როლი არის უპირველესი. პირველ რიგში, რასაც იკითხავს ბიზნესმენი, როდესაც შემოდის ქვეყანაში, არის თუ არა მისი უფლებები დაცული და მისი უფლებები როგორ არის დაცული, თუ სასამართლო არ დგას, ასე ვთქვათ, თავის სიმაღლეზე. ამ შემთხვევაში ჩვენი ცვლილებები მიმართულია ზუსტად იქით, რომ უფრო წინასწარ განჭვრეტადი გახდეს პროცესი, უფრო სწრაფი გახდეს პროცესი და არ იყოს გამოყენებული შანტაჟის მექანიზმად, მაგალითად. არსებობს დღეს უზრუნველყოფის ღონისძიების სისტემა საქართველოში, რომელიც გამოიყენება სრულიად შანტაჟის მექანიზმად. ერთი მხარე მეორეს წინააღმდეგ შეიტანს სარჩელს, დაადებს შეზღუდვას, ყადაღას, მის ქონებას, ამ ბოლო პერიოდში მართალია შეზღუდვა უფრო ხორციელდება ვიდრე ყადაღა, თუმცა არც ის არის გამორიცხული. შემდეგ თუ არ მოიძებნა, თქვათ არის კომპანია დაფუძნებულია ძირითადად ბრუნვაზე და ასე შემდეგ და არ აქვს აქტივები, ასეთ შემთხვევაში სასამართლო ხშირ შემთხვევაში ადებს ყადაღას ანგარიშებს გარკვეული თანხის ფარგლებში და ასე ან კოტრდება კომპანიები, მინახავს კომპანიები ამის გამო გაკოტრებული, მაგალითად რამდენიმე მილიონიანი შეზღუდვა როცა დაეწერა და ყადაღა ანგარიშებზე როცა დაედება, თქვათ, სავაჭრო ობიექტებს, რომელთაც ფიქსირებული აქტივები, ასე ვთქვათ, არ გააჩნიათ. გააჩნიათ ბრუნვა, ანუ იყიდულობენ საქონელს, ამას ყიდიან, შემდეგ თანხას უხდიან, ვთქვათ, დისტრიბუციას და საქონლის მომწოდებლებს. გამოდის, რომ ამ ჯაჭვში მას თუ თანხას გამოაცლი, ის რჩება სრულიად გაკოტრებულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ თუ კი ბრუნვიდან მას ფულს ამოაცლი და ვეღარ გადაუხდის მომწოდებლებს, მიმწოდებელი აღარ მიცავს პროდუქციას ვეღარ გაყიდის რიტეილში და დამთავრებული ამბავია. უზრუნველყოფის, აი ალტერნატიული საშუალება რა არის მაშინ? ანუ თუ არა ეს, მაშინ რას უნდა გვთავაზობდეს ჩვენ კანონმდებლობა? ეხლა ჩვენი მოდელით, რომელიც პარლამენტში
პარლამენტში არის შეტანილი და უკვე იწყებს პარლამენტი ამის შესახებ განხილვას. უზრუნველყოფა არის დამყარებული ცოტა სხვა პრინციპს. ანუ უზრუნველყოფა დღეს როგორც ხორციელდება, მხარეებს არ უსმენს სასამართლო. მხოლოდ და მხოლოდ ერთი მხარის მოსმენის საფუძველზე, მოსმენის არა, წერილობითი, ასე ვთქვათ, განცხადების საფუძველზე ხდება უზრუნველყოფის განხილვა მეორე მხარის მონაწილეობის გარეშე. და პირველ ინსტანციაში, როდესაც გადაწყვეტილება უზრუნველყოფის შესახებ არის მიღებული, შემდეგ მხარე ასაჩივრებს, მეორე მხარე მოპასუხე ასაჩივრებს, პირველი ინსტანციის სასამართლო ამაზე მსჯელობს, ვთქვათ, წარმოიდგინეთ სიტუაცია, მოთხოვნილია მილიონის უზრუნველყოფა, ხო? პირველმა ინსტანციის სასამართლომ მიიღო მოსარჩელის, ვთქვათ, განცხადება, დააკმაყოფილა უზრუნველყოფა, შემდეგ მოპასუხემ გაასაჩივრა, პირველი ინსტანციის სასამართლომდე ჩათვალა, რომ უზრუნველყოფა არასწორად დაადო. არ უქმდება უზრუნველყოფა. მაინც რჩება. მიდის აპელაციაში და სანამ აპელაცია განიხილავს უზრუნველყოფა არის ადგილზე. ანუ თვეების მანძილზე მხარე არის შეზღუდული. ჩვენ ამას ვცვლით და როგორ? არსებობს დროებითი შეზღუდვის ბრძანება, რომელიც გამოდის დროებითი შეზღუდვის განჩინება იქნება თუ ბრძანება, რომელიც გამოდის თავდაპირველად. ამის შემდეგ ეს დროებითი შეზღუდვის ბრძანება ორივე მხარის მონაწილეობით განიხილება, ზეპირობის მხარის ერთ-ერთი მისი პროცესის ერთ-ერთი ელემენტი მნიშვნელოვანი არის ზეპირობის მომენტი და ეს მომენტიც ერთვება აქ, ანუ ორივე მხარის მონაწილეობით განიხილება და არ არის იმის ალბათობა, რომ ეს დარჩეს მუდმივად, ისე რომ ორივე მხარე არ იყოს მოსმენილი. ესეც მნიშვნელოვანია. აუცილებლად ეს თემა ზოგადად საპროცესო კოდექსი და ზოგადად სამართალი საკმაოდ ისეთი, თუნდაც ეს კოდექსი არის საკმაოდ კომპლექსური დოკუმენტი, ჩვენ ვიცით და ძალიან ბევრი ისეთი ელემენტი შეიცავს, რომელიც თუნდაც საჭიროებს ჩვენს ყურადღებას და ამაზე მუდმივად საუბარს იმისათვის, რომ გარკვეულ პოზიტიურ შედეგებამდე მივიდეთ. თუნდაც ის ინიციატივა, რაც თქვენ ახსენეთ, თუ ეს მართლა ყოფილდება და საკანონმდებლო ორგანო მიიღებს, ცხადია, პატარა შემსუბუქება მაინც იქნება თუნდაც ბიზნესისთვის გარკვეულწილად. ამიტომ თვითონ ეს საკითხი არის ძალიან კომპლექსური, ცხადია ჩვენ ამაზე მხოლოდ დღეს ვერ ვისაუბრებთ და ძალიან კარგია რომ ამისთვის ეს პლატფორმა არსებობს, რომ თუნდაც შემდეგ ეთერშიც თქვენ საშუალება მოგვეცეს, რომ კიდევ უფრო განვავრცოთ აღნიშნული თემა. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ იყავით დღესაც ჩვენთან ერთად და აუცილებლად მიუბრუნდებით ამ თემას, რაც შეეხება უშუალოდ საპროცესო კოდექსს. კეთი კვარცხავა BIA-ს პარტნიორი იყო ჩვენთან ერთად და საუბრობდით საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსზე. ცხადია ჩვენ ამ თემას ისე მიმოვიხილავთ საქმიანი დილის ეთერში. მადლობა ერენეს, მადლობა კეთი კვარცხავა. ახლა კიდევ არის რომ საეთერო ეთერი გააგრძელოს შოთამ, რომელიც საერთაშორისო ბაზრებს მიმოიხილავს საავტო მიმოხილვით. შოთა გისმენთ. მოგესალმებით. ორშაბათ მშვიდობისა. დავიწყოთ ბოლო სავაჭრო დღის მიმოხილვით, რომელიც პარასკევს გახლდათ საერთაშორისო სავალუტო ბირჟებზე. დოლარი გაიაფთა ყველა ძირითადი ვალუტის მიმართ პარასკევს და ერთი თვის უდაბლეს ნიშნულს მიუახლოვდა. უფრო ძლიერდება საფრთხე ამერიკასა და ჩინეთს შორის სავაჭრო ურთიერთობები გართულდეს და გაიაფებაც ამას შეგვიძლია მივაწეროთ. სავაჭრო ომები და მათთან დაკავშირებული საფრთხეები ბოლო ორი კვირის განმავლობაშიც მიმოვიხილეთ. მოკლედ რა მოხდა ამ კვირაში? ხუთშაბათს პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ხელი მოაწერა მემორანდუმს, რომელიც 60 მილიარდი დოლარის ჩინურ იმპორტს დამატებით დაბეკრავს. ახალი ტარიფები მეტწილად ტექნოლოგიურ სექტორშია კონცენტრირებული და ჩინეთისთვის საურავის დაკისრებას გულისხმობს. როგორც ტრამპის ადმინისტრაცია ამბობს, საავტორო უფლებების მოპარვის გამო ხდება ეს ახალი გადასახადების შემოღება. ხუთშაბათს ტრამპის მიერ მემორანდუმის ხელმოწერის შემდეგ პარასკევს ჩინეთმა წარმოადგინა 128 პროდუქტის დასახელება, რომელთა მიმართაც სანქციები გატარდება უკვე ჩინეთის სახელმწიფოსგან, sapasukot ამერიკისა. ამ მოვლენების ფონზე სავაჭრო ომების საფრთხეს ზრდის კიდევ ერთი ფაქტორიც, ტრამპმა ეროვნული უსაფრთხოების მრჩევლის პოზიციაზე ხუთშაბათს ჯონ ბოლტონი დაასახელა, რომელიც ცნობილია სამხედრო ძალის გამოყენების მოწოდებებით, როგორც ჩრდილოეთ კორეის, ისე ირანის წინააღმდეგ და დოლარის ინდექსი, რომელიც ზომავს მის ძალას 6 ძირითადი მსოფლიო ვალუტის მიმართ 19 თებერვლის შემდეგ ყველაზე დაბალ ნიშნულზეა ამ ყოველივეს შედეგად. ამ კვირის განმავლობაში ინდექსმა თითქმის 1.5% დაკარგა. ეს ყველაზე უარესი მაჩვენებელია ბოლო თვის განმავლობაში და დოლარი ისედაც არ იყო, პრინციპში წინა კვირიდან გახსოვთ, რომ არ იყო დოლარი ისედაც დამხედელი. ორივე დღით ადრე ფედერალურმა სარეზერვო ბანკმა რეფინანსირების
განვითარების განაკვეთის ზრდის ტემპის შესახებ არასაკმარისად აგრესიული განცხადება გააკეთა. შედეგის სახეზეა თუ უშუალო სავალუტო წყვილებს შევხედავთ, იენი, რომელიც თავშესაფარ ვალუტად მიიჩნევა, როგორც როცა ბაზარზე ტურბულენტობა და ეკონომიკურ მაჩვენებელთა რყევები მატულობს, იგი დაახლოებით წელიწად ნახევარი ასე კარგ ფასად არ ყოფილა დოლარის მიმართ, იენი დოლარისთვის 9%-ით გაიზარდა პარასკევს და ახლა $1 104.9 იენს სულ ოდნავ აჭარბებს. საერთო ჯამში მხოლოდ ამ კვირაში იენი პროცენტზე მეტით არის გაძვირებული დოლართან მიმართებაში და ტურბულენტობის დროს სავალუტო ინვესტორები კიდევ ერთ ვალუტას წყალობენ, რა თქმა უნდა შვეიცარიულ ფრანკს და რა თქმა უნდა დოლარი მის მიმართებაშიც გაიაფებულია. დოლარი გაიაფებულია ბრიტანული გირვანქა სტერლინგის მიმართაც, კაცი, რომელიც ინგლისის ეროვნულ ბანკში რეფინანსირების განაკვეთს ადგენს, გერჯან ლიეჟე გამოვიდა და თქვა, რომ საპროცენტო განაკვეთები მომავალ რამდენიმე წლის განმავლობაში წელიწადში ერთხელ ან ორჯერ მაინც უნდა გაიზარდოს. ეს ინვესტორთა მოლოდინებს გირვანქა სტერლინგის გაძვირებასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, უფრო და უფრო ამყარებს და ზრდის მოლოდინს, რომ რეფინანსირების განაკვეთი უკვე მაისში გაიზრდება. ევროც ოდნავ გაძვირდა დოლარის მიმართ პროცენტის 9.5 და 1 ევროს ფასი დოლარისთვის დოლარსა და 23.9 ცენტს აჭარბებს. დამდეგ კვირაში ისევ რიტორიკა იქნება მოლოდინების თავარი წყარო, სავალუტო ინვესტორები ახლა მთლიანად იმაზე არიან ფოკუსირებული, დაიწყება თუ არა სავაჭრო ომები ამერიკასა და ჩინეთს შორის, რაც შეეხება გავლენიან ეკონომიკურ ანგარიშებს, მთავარი ალბათ ამერიკის ეკონომიკური ზრდის მეოთხე კვარტლის ბოლო რედაქციის ანგარიშის გამოქვეყნება იქნება. ამერიკული ბაზრებისთვის ეს კვირა მოკლეა, რადგან ისინი პარასკევს დაკეტილები იქნებიან ბირჟები, ამერიკული ბირჟები და ამერიკული დღესასწაულების გამოხდება ეს და შესაძლოა ამ კვირაშივე ვიხილოთ ფედერალური სარეზერვო ბანკის საჯარო განცხადებები, სადაც ამოიკითხება სიგნალები უახლოს თვეებში, აპირებს თუ არა ამერიკაც რეფინანსირების განაკვეთის გაზრდას, რაც დოლარსაც გააძვირებდა. ევროპას რაც შეეხება, იქ ამ კვირაში დიდი მნიშვნელობა მიენიჭება ბრიტანეთის მეოთხე კვარტლის ზრდის მონაცემებსა და გერმანიის თვიური ინფლაციის მონაცემებს. ეს ანგარიშებიც ამ კვირაში უნდა გასაჯარავდეს და ისინიც გავლენას მოახდენენ სხვადასხვა სავალუტო წყვილის ფასზე. ჩვენ ამ მონაცემებს ზუსტად ერთ კვირაში მოგახსენებთ, მანამდე ჩვენც ინტერესით ვაკვირდებით, რა განვითარება ექნება ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო დაძაბულობას და ოპერატიულად მოგახსენებთ ამ მიმართულებებით ახალი გართულებების შესახებაც. ეს დრო ინტერესით გავაგრძელოთ პირველი ყურება, იმისათვის რომ ქალების ნარატივსაც ასევე საინტერესო თემებით ვიყოთ ინფორმირებული განცალაღეძესთან ერთად, მოკეთ ჩვენ გემშვიდობებით საქმიანი დილა ამით დასრულებულია. ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს.